გამარჯობა, ეს არის პოდკასტი აბრაგანი, რომელიც რაგბის მოყვარულებმა შექმნეს, რაგბის მოყვარულებისთვის. დღეს ბევრი თემა გვაქვს. საქართველოს ნაკრების თამაში იყო სამი ჩატარებული, ერთი დიდი ნაკრების და ორი უცხოელების და ამასაც დავფარავთ და რა თქმა უნდა, სხვა ტესტებზეც ვისაუბრებთ ცოტას. ჩვენი პირველი თემა იქნება საქართველოს ფიჯის თამაში, რომელიც ბათუმში ჩატარდა და დავმარცხდით 12-21 სამწუხაროდ. კი ბატონო, რა შეიძლება ითქვას? სტადიონზე შევხოთ გარემოს და ზოგადად გარემო კარგი იყო, ყველაფერი მაყურებელიც მრავალი. ხო, მეორე თამაში ჩატარდა ბათუმში ისტორიაში. პირველი მოვიგეთ, მეორე წავაგეთ და მეც გეთანხმები რომ ბათუმში გარემო ყოველთვის კარგია რა. თუმცა გარემოზე განსხვავებით არ გამოვიდა ნაკრებს კარგი თამაში. რაც გაგები, ცვლაც კი ვითამაშეთ განსაკუთრებით მეორე ტაიმის დასაწყისიდან 70 წუთამდე საერთოდ მოედიდან გამქრალები ვიყავით და ყოველ ვითამაშეთ კარგად, მაგრამ აუცილებლად ვთქვათ ის რომ რა თქმა უნდა ეს ფიჯის ნაკრებიც ახლა არ იყო ისე მომზადებული ვთქვათ როგორც სოფლიოზე, ხო? ფიჯის ნაკრებიც რეალურად სად იყო წასაგებად, რა ცოტა ჩვენ ხელი გვეკრა ესე თქვა ჩვენ თავისთვის მოიგებდით ამ თამაშს, თუნდაც ოდნავ კარგი თამაშია პირობებში. გეთანხმები მაგაში, ფიჯი ვერ იყო ის ფიჯი, რაც გვახსოვს, შედარებით ნაკლებად კარგად ითამაშეს. პირდაპირ ვიტყვი, კარგად ვერ ითამაშეს დიდად, მაგრამ თავი შანსები მაინც გამოიყენეს, ფიჯის ნაკრებია რა. ჩვენ თამაშზე სტადიონიდან რო წამოვედი, ისეთი დაბეჭდილება მქონდა, რომ ძალიან ცუდად ვითამაშეთ. მე ტელევიზორში განმეორებით რომ უყურე, უკვე ცოტა შემეცვალა რა, იმიტომ რომ ბევრი რაღაც პლუსი დავინახე, მაგრამ თამაში მაინც ცუდად უნდა შეფასდეს საბოლოო ჯამში, იმიტომ რომ წავაგეთ, იმიტომ რომ ბევრი მომენტი ვერ გამოვიყენეთ და ასე ვთქვათ, ამ თამაში იყო შანსი რომ მოგვეგო და ვერ მოვიგეთ. შესაბამისად თამაში ცუდად უნდა შეფასდეს, მაგრამ აი განმეორებით რომ უყურე რაღაც დეტალები დავინახე, რამაც ასე ვთქვათ, იმედი მომცა და ცოტა შემიცვალა განწყობა რა. ისეთი კატასტროფული თამაში როგორც სტადიონზე ის ბოლო 10 წუთი თუ 15 წუთი როდესაც არაფერი არ გამოგდიოდა და შანსები გაგუჩნდა და ვერაფერი ვერ გამოვიყენეთ, ძალიან დრამატულად მახსოვს რა და ძალიან იმედ ცრებული გამოვედი, მაგრამ კი, თამაში დაიწყეთ აქტიურად, შეცდა ფიჯი. პირველ რიგში ქონდა აქცენტი ამ ორკენელის მიძალებაზე, 22-ში ბევრჯერ ვიყავით, მაგრამ ნუ ესე იგი პრობლემები რჩება, ანუ პრობლემები მოკეთე ფაქტია, ბოლო წლები ერთი და იგივე პრობლემა. ჩვენ შეერკინებას არ აქვს ჯანი. ჩვენ შეერკინებას არ შეუძლია მოლისაგორება და არ შეუძლია დაჩეჩქვა. გულის ხომ რა თქმა უნდა, ესეთი დონის გუნდებს და ფიზიკურად ესე ძლიერ გუნდებს, როგორც ფიჯია რა, T1-ის გუნდები ყველა ასეთია. ასეთ გუნდებთან არ შეუძლია პირდაპირია ჩანს ახლა რომ ცდილობთ იყო აშკარად მითითება რომ იქ უტყამდა იქ ახალძე ყავს დიდი მოკეთება მე სხვა შორის მაგის თქმა მინდოდა მე განსაკუთრებით დასაწყისში სადღაც პირველი 30 წუთი აი სადღაც დაჩეჩქვების მომენტები და რაღაც ჩქარი რაკი და აიღე დაარტყი დაარტყი და კარგი კონტაქტები ბევრად უფრო კარგად გამოგვივიდა და ეგ შედეგსაც ერთხოვოდა რომ რაღაცა პირველ წუთზე მაგალითად აბუძას ქონდა ეგ ლელოს შანსი მე რაღაც რამდენიმე თვის კარგი შეტევა წავიღეთ და ფიჯი ჯარემდებოდა და ჩვენ ჯარემები გაგქონდან მაგ მომენტებში ჩვენ რაც გვინდა რომ იყოს რომ დაჩეჩქვე რაღაც კარგად წაიღე ჩქარა წაიღე დაეტაკე ეს და ჩქარი რაკი ქონდეს ესენი იყო მე უბრალოდ ცოტა გაქრა ეს ყველაფერი რა დიდი ხანი ვერ გავძელი თავი მაინც ვიტყოდი თავიდან სხვა შედარებით ნორმალურად დაჩეჩქვეთ და მე თვითონ ჯარემდებოდა ბურთის პრეზენტაცია უკვე ძალიან ცუდი არ უკვე ისეთ მოთამაშე ერთი ორი გამონაკლისის გარდა რომელსაც შეუძლია თუნდაც გოგებულ კონტაქტზე აი კარგი ბურთის პრეზენტაცია იქ უწევს ჩაყრა ხალს სიკვდილი რა ვიცი გასკა კისერსით ეხავს ანუ კარგი პრეზენტაცია არ არის რა მიხოთ იმისა რომ შევაგვი რაღაცა კარგად წაიღო მოლი ან მოლზე თალკე უნდა თქვა თვითონ შეხედე მოლზე ორი წელია ლაპარაკი ხო ანუ მე ასობი ანუ ახალი ის პრობლემები რაც არის აი საკვანძო მომენტი რაც არის ახალი აფრი არ გინახავს ანუ ისევ იგივე პრობლემა შევა და პრინციპში ხა მოდი პირდაპირ თქვა რა არ შეიძლება ეს პრობლემა არ მოგვარდება თუ მოთამაშეები აიღაც არ გამოჩნდა გამორიცხული ხა შენ ანუ ანგავს ჯანი და ანის ბიძგი რითაც შენ შეგიძლია მოძალა მიცე ან არაკავს ახლა სიტყვაზე რო ხარ 20 რა ვიცი 29 წლის 30 წლის ასაკში არაფერი არ შეიძლება ხო ვერ მოხდება რა ანუ უნდა გამოშენ ახალი მოთამაშეები რომელსაც შეუძლია აქ ბიძგის მიცემა კი ბატონო რაღაცა ერთად ასე რაღაცას ვაკეთებთ მაგრამ აქ ანუ შანსი არ აი მოლი რო გავიხსენოთ ფიჯი პირველი მოლი რო დაგვიდოთ იქ გაჩერებული მოლი მეტოქეს გაუჩერეთ მოლი გაჩერებული მოლიდან დაგვიდეს და ჩვენ ორი ისეთი აუტი სადაც პირველი ჩამოწოდება მოგება და ჩამოგება და შეკრა იყო ძალიან კარგი და მე ვერაფერი, იმიტომ რომ არ არის რა, ვერ მიდია. ხო, ანუ მოლში არანაირი პოზიტივის თქმა არ შემილია მეც შეტევის მოლში განსაკუთრებით. ხა ის რომ მოლი რო გაუჩერეთ, როცა ლელო დაგვიდეს თუ დაამიწდა თუ არა კიდე ცალკე საკითხია, მაგრამ როცა ლელო დაგვიდეს, მართლა დაშლილი მოლიდან დაგვიდეს და როგორ მოხდა, არ ვიცი. მაგრამ დაცვითი მოლი შედარებით უკეთესი გვაქვს ბოლო წლებია ვიდრე შეტევითი მოლი. ამას მეც ვერ ხვდები რა უნდა ეშოს და იმედია მოთამაშეების გამოჩნდება და იმედი რაღაც
თუმცა ისე დავხვეწავთ, რომ ცოტა უფრო ეფექტური გახდეს, იმიტომ რომ ხა 20 წლამდელებში რამხელაძალა მოლი ჩვენ აკრებს. რომ მოკლო მოლი დიდი სხვა კი არ იქნება. ხო ხა, ანუ არ არის ამისთვის აუცილებელი რომ 20 წლამდელები მოიყვანო მაგალითად, იმიტომ რომ ყველა თამაში ეგრეა უბრალოდ ჩვენი მსმენელებისთვის კაი მაგალითია, რომ ყველა უყურებს ამას და ამიტომ მოვიყვანე. ყველა თამაში მოლი თვდებთ და რამხელაძალაა ჩვენთვის ეს ყველაფერი რა და აქ რო გვაკლია ეგ გვეთყობა. მარა აი ცოტა იმაში მე პლუსი ნახე რომ თუ რაღაცა 30 წუთი მაინც კარგად მიგქონდა ბურთი და აი კონტაქტებში ჩაგრავდით. მე უფრო გაგუჭირდა ამ ყველაფერში ალბათ ეს რაღაცა რიტმი და ტემპი რომელიც ცადეთ რო გვეთამაშა პირველი წუთები პირველ 20 წუთს განმავლობაში მე ვეღარ გავაგრძელებთ ასე ვთქვათ რა. კი ჩანს ახ პირდაპირ შემოგვიმზად ჩანს რომ ვცხედავთ უკვე 1000-დან რომ კონკრეტულად ცდილობს ისეთი მორაგბები ვეთამაშოს. შეგვიმეშ რომ ის ფიზიკურად უფრო ძლიერები არიან რა. ანუ ეძებს მათ დიდ ტიპებს რაღაცა ანუ იქ ახალაძე მოიყვანა მესამე ხაში ხაც აქცენტი გააკეთა ივანიშვილზე და სპანდერაშვილზე ხო ანუ უფრო ძალას ზალის ამიტომ ხდება პიდაპი აღნიშნავ ჩვენი თავი პრობლემა არის პირველი ხუთი კაცი ესე იგი ეს პრობლემა უნდა გადავჭართო რა რომ პირველმა ხუთმა კაცმა შეძლოს ბურთის წაღება ეს ძალიან დიდი პრობლემაა ხო მესამე ხაშიც ახლა ვერ ვიტყვი რომ პიდაპი შეგვიძლია თქვა ხა რა ხა კოპ მოთამაშე ბექაურგაძეა რა ანუ დღეს ხა რაც ეხა რაც იდგა პოტენციურად არიან კარგი მოთამაშეები რა თქმა უნდა მაგრამ დღევანდელ მომენტში ერთადერთი ტოპ მოთამაშე ამას ასახავდი თქვი ეს არის გორგაძე გამოცდილებითაც კი მან რეალურად გამოცდილი მოთამაშე მარტო გორგაძეა და ნაკრებში წინანწელი ითამაშა ივანიშვილმა. ივანიშვილი ძალიან პროგრესირებადი მოთამაშე რომ წინანწელს მაგრად მოუმატა, მაგრამ ხვერ იყო ჯერჯერობით რომ ტოპ მოთამაშეა. აა თუ ივანიშვილს უნდა ესე ვთქვი სერვის დონეზე ასვლა, კი, გაიცადა მან დიდი პროგრესი შოუმში, მაგრამ უკვე უნდა წავიდეს. ხო, გეტანა. არ გამოუვა რა, ხა, იმიტომ რომ როგორც პანდერაშვილმა ხნა მაგრამ ხო, რაღაც ეტაპზე შავილმინა უნდა წახვიდე თუ რა თქმა უნდა ხა არ გაგვიგია რომ შევდივართ ხო URC-ში. ხო, URC-ში თუ შევედით მაშინ პირიქით. ხო, მაგას უნდა ხა თუ ეს არ გამოდის და როგორც გავიგე ქონია მას ნიუკასლის ვარიანტი და უარი თქვა. არ ვიცი, შევასწავლე. შეიძლება იყოს ვარიანტი, მაგრამ როგორ გამოვიდა, არ ვიცი. მაგრამ ნუ, ეხა არ გამოვა რა, ნუ დამიჯერეთ, გაიყინება. გარდაუვალია, გაყინვა, ვერ წავა რაღაც იქეთ შავილომიდან, რაღაც იქეთ ვერ წახვა. ხო, კიდე რაც ასე ვთქვათ, არ მომეწონა, მე რაც არ მოგვეწონა, ხო, იმას ვლაპარაკობთ ეგრე გამოვიდა, იყო კონტრშეტევები გქონდა ცუდი. იყო რაღაც პერიოდი, როცა ჩვენაც კონტრშეტევები კარგი გქონდა, თუნდაც ხა იტალიასთან რომ მოუგეთეს და დაკიდებული ბურთს რო წამოიღებ, ან რო დაუვარდება და მე ეკიდან შეუტევ კონტრშეტევას. მოიპოვებ, აი ეგეთ მომენტებს კარგად ვიყენებდით რა. ეხა ამ თამაში საერთოდ ვერ შეგქმენით ხიფათი, ანუ სადაც უწევდით იქ PG იდგა და ასე შემდეგ. შეიძლება ხა ეს იმის ბრალიც არის რომ დაგვაკლდა მოდებაძე რომელიც ესეთ დროს კარგი არის. მოდებაძე ნუ გარდა ამისა არ იყო ნინიაში 15-ზე არ იყო ნინიაში. ხო, და 15-ზე იყო მატკავა რომელიც 15-ზე კარგახანი არ უთამაშია, გამოუცდელია. როდის თამაშია? ნუ რაღაცა ძალიან შუათ თამაშებში მახსოვს 20 წუთი რაღაცა გერმანიასთან შემოვიდა ან რაღაცა არმასში სადაც. აი მახსოვს 15-ზე, მაგრამ ანუ სერიოზულად გამოცდილება მას 15-ზე არ ქონია და ეს უცებ რა თქმა უნდა განსხვავებული პოზიციები და გაუჭირდა შეჩოვა და დრო ჭირდება რომ ალბათ თუ ამ პოზიციაზე გააგრძელა თამაში თან ახლა ნუ ნინიაშვილი და მოდებაძე ძალიან კარგი კონჩერტები წვილი იყო იქ ტაბუცაძე სიჩქარეზე და აი აქ გაგუჭირდა რა აშკარად გაგუჭირდა ამ თამაში კონჩერტო კი და შეიძლებაოდა ალბათ ნინიაშვილის გადაყვანა 15-ზე ყოველთვის მეორე თამაში მაგრამ ნუ არ გადაიყვანეს ბოლოს გადაიყვანეს მაგრამ ზოგადად ახლა ნუ ვიცოდეთ შეიძლება იტალია ახსენე და ნინიაშვილს უკვე ახლა ბურთს ესე იოლა და აღარ დაუკიდებენ რა ანუ იმ მომენტში არის ხო ეს შესწავლილი, რა თქმა უნდა, ხა პირველი როცა შენინაშვილს აყენებს 15-ზე, იმის ტაქტიკა სხვანაირია, ხო? ეს ორჯერ უთხია. კიდე იყო რამდენი მომენტი ქონდა რაც აღსანიშნავი, ხო? ხაზის წამოგებიცოლი ქონდა. ხო და თან ეგ იყო, რომ ფიჯი ცუდ ფეხს გვირტყამდა და შანსი იყო რა, რომ კარგად წამოგეღო და ვერ გამოვიყენეთ ბოლომდე რა. ხო და როცა კარგად წამოვიღეთ, ეს იყო ის, რომ რამდენი ნიაშვილს ალბათ გაძრო გამოძვა ან ამუცაც ან ვიღაც, ხო? ბიჭო, ისეთი მაგარი ხაზი ყავს, რომ აი ყოველთვის წამოგვეციენ და შეგვუჭეს ყველა ჯერზე. ხო, ეგ უკვე რასაც სტანდარტული შეტევიდან შევქმენით, აი თუნდაც ტაბუცაძე რო ფთაზე გავარდა, სტანდარტული შეტევა. არა, არა, იყო შეი კონჩეტევი, ანუ თქო ნინიაში რო წამოვიქცე, სივცეს საფად გაატარა. კი, იყო, მაგრამ ცოტა რა, უფრო. ხო და რაც იყო, ვერც ერთხელ ვერ გაიქცე, ხო, ვერც ერთ მომენტში. და სტანდარტული შეტევებიდანაც იგივე იყო, სტანდარტული შეტევები თუნდაც პირველი წუთზე რო ტაბუცაძეს ლეოლ შანსი ჰქონდა და უბრალოდ რო ვერ მიწოდა, ხო? რა ბუჭო გავა. ეგეც და ის სტანდარტული კონჩეტევიდან შემოვატრიალეთ, მან თითქოს სხვათაშორის არ იყო ხიფათი, უბრალოდ მატკავა მითამაშა ძალიან კარგად. ორი კარგი ზუსტი პასის რო შეუძლია ხიფათი შექმნას, ზუსტად ეგეთი მომენტი იყო, იმიტომ რომ მეტობა არ გქონდა და შემოვატრიალეთ, გავუშვით და ჩატეხა. მოთამაშე და ტაბუცაძის სიჩქარე ჩვენც რო ძალა აქ კიდევ ერთხელ გამოჩნდა. უბრალოდ, ნუ გადავსებაზე ლომანი ეგეთი მცელავი ბოჭვა რო გააკეთა, ნუ არც ვიცი, ეგეთი ძალიან ძალიან მაგარი ბოჭვა იყო. კი, კი, მან თან ტაბუცაძის თუნდაც არ გავუშვა ამერიკასთან, რუმინეთთან, აქვს ეგეთი ლომები დადებული. გავს სიტუაციაში უბრალოდ თან ვთქვათ, იქ რა იყო კუთხეში ფინტის და მოიშოვა და დადო. აქ უკვე სხვა დონეა. ახო გეუბნები, ეხ ნინიაშვილიც კი ვერ გაიქცა რა. წამოიწიენ და შებუჭეს და აი ხე ტაბუცაძე კიდე მეორე
ბოლში თაზე გაიქცე იქაც შემოჭეს ანუ ხო ნუ მაგარი ხაზი მოთამაშები ხა ძალიან მაგრები ყავთ და ელემენტოდ ხა მეორე დღეს თამაშში შეგვთა ბულვარში ბიჯის ნაკრები და ნაისელუ ნუ არ ვიცი ხა ჩვენ მეგობარია მეორე ხაზელი იყო რა და სამი მეორე ხაზელი იყო და პიდაპირ გაგებთ ერთი თავით მაღალი იყო ნაისელუ ხა ეგეთ მეტოდ 15 იქნება რა ანუ ხო ხა ხელკაციო გამურბისთან ხელის ტექნიკა აქვს ხან ის ავთან მაგარი ბოჭავია ხო ვერ იმოსკენთ რა ვერაფრით ცადა ჩვენმა ხაზმა მაგრამ ანუ რა თქმა უნდა ხა მათი ხაზი უკეთესია დაცვაში კიდე არ ქონიათ ახლა თქო რაც გაგვჭირს და რაღაცა არ მაგზენდება არა უფრო დაგვიჭირეს შეცდომებზე მეორე ლელო რაც იყო რა აი მანდ თელი თამაში რეალურად კარგად დავიცავით უბრალოდ აი პირველი შეცდომა დავუშვით მე-18 წუთზე და ეგ იყო ეს მომენტი, როდესაც აი ყესო ვიღაცას ეძიძგილავება, აქ ბაბუნაშვილი არის და ამ ძიძგილაობაში კარკაზემას 0 ვერ აიღო და 0-ში იყო ძალიან დიდი სივრცე და ნუ ფიჯია რა, ანუ კერ მოიპარა უშორი და მორბის აწყვეტილი ბურთი დაეთია და გადაახტა ყველაფერს და გაიქცა და თან ეგ სასწაული მომენტი, იმიტომ რომ დაუჭირეთ კაჩობოჭეთ, მე შეგვიტიეს. კარგად გავამაგრეთ დასვისხეს და ლელოს თან ვართ და აი ყველა მზადარი რო მოკლას, მოკლას რაღაცა მზადვართ და მართლა მოკლავდით. უბრალოდ ან მაგას მარტო ფიჯელი თუ დადეთ და თქვა ძელა, აი ცადემ თან წაიკითხა და წამოვიდა იმაზე რაღაცა ოფლოდიან პასიდან არ გაუშვებო და ბოლომდე ხტუნდაობდა მაგრამ ნუ ისე გადაატარა ხო არის თან 7 ნომერი ყო ვინც გაჭრა ხო და მე წამოვიდა და ისეთი აი ნაკარავა მიცოდა ეგეთი ოფლოდები და იცის დღესაც და ხა ფიჯი არ გაპატიებს შეცდომებს რა ეგ აქ ფიჯის რა წამოვიდა სამი თამაში ფიჯისთან ლევო არ დაგვიდი ზედზე სამი თამაში არა მომენტებს რაღაც არის მომენტები როგორ არის იქა ყველა თამაში იყო მომენტები მაგრამ ეს 15 მეტრიანში ნუ აი ვიცი ისეთი უძლურებია და კიდე ერთი მომენტი არ დამავიწყდება ხო აი სულ ცუნებს რო ცხანომერის წაფათ არ ათამაშებს არ ათამაშებს და არ დამოიწდება იქ რო 15 მეტრიანში ჯაიმ და ნუ რა თქმა უნდა ხა არ ველოდები რომ ვიღაც წაფათ გაათამაშებს რა და ანუ ეს ჯაიმ რო დაინიშნა გვერდზე მოიხედე მიჩემს გვერდზე თუ რაღაც კომენტარი რო გამეკეთებია რა რაც მეუბნები და წამოვიდინე გავხედე რაც მუთხარი ანუ ეს ხდება უბრალოდ ორ წამში მოიხედე და ხედავ რომ საცავს ხელი გაწეული ფიჯისკენ და მასკამ გაათამაშა წაფათ და დავკა ანუ მეთქი ეგ ჩვენ და კიდე იმეს თვითონ ეს რაც ახალგაზრდა ნაკრებშიც ეგრეა არ არსებობს ადრეს გვითხოვს აი ჩვენზე უმწეო ნაკრები ნებისმიერ დონეზე აი უპირატესობის გამოყენებაში ჯარიმის უპირატესობის გამოყენებაში ანუ აი უპირატესობა რო გვაქვს არ ვიცი რა ემართებათ კატასტროფი თუ რამე საშენელი გადაწყვეტილება შევა მიიღო არ არის ეგრე ხა რა თქმა უნდა უპირატესობა გაქვს ხოც ყველა გუნდი უფრო მეტად რისკავს მაგრამ უფრო მეტად გარისკო ანიშნავს სისრულეს გაკეთებას აი ჩვენ ეს ვერ მოუშალეთ კამ ხანდახან რა თქვა უაზრო პასი უაზრო ფეხი კონტაქტში დაკარგვა ეგეთ დროს ისე უნდა ქნა რომ პირიქით რაღაც მაქსიმალურად რაც კარგი გიცადო რა ანუ როგორც მინიმუმ 50-50-ზე მაინც სადო რომ იქნებ დადო და თუ არა და გიბრუნდება რა და ხაცა 10-90%-იანი არ უნდა გააკეთო რა ჩქარა გათამაშებას გეთანხმები ეგ მომენტი მეც მახსოვს მანდ იყო რომ აი ვასკამ თან აიღო ბრწყვა ჩვენ სამთამაში გავათამაშეთ სამჯერ თუ ოთხჯერ ჩქარა და ეგ ცოტა უცნაური იყო მე და ფიჯისთან ჩვენ რაღაცა ჩაკეტვას ვცდილობთ ხოლმე თამაში და ხა აქ პირიქით ანუ კაიო გათამაშეს ჯობია დავარდო სხვადასხვა კარგად გავათამაშე. ვიგ მედია ვისწავლეთ იმდენ ჩქარა გათამაშება ან ხო იმას ნიშნავს რომ დაცვა მომზადებელია შემომზადებული ხარ და უფრო მარტივია ლელოს დადება ეგეთ დროს და ეს ცდელობა მომეწონა უბრალოდ ეხა კარგად უნდა შევასრულოთ. მან მომენტი იყო რომ ვასკა წინადგა კაცი ამ კაცს არ დაეტაკა ან წინ არ წავიდა რომ მორკინალები იყვნენ და თან უკვე ჩასული იყო და შებოჭავდნენ და წამოვიდა გვერდზე და ამ დროს როგორ დგას იცი რომ გვერდზე პასს უშვებს თითქოს ან მზადარი პასს გაშვებს მაგრამ ამ დროს ხო გინდა რომ ვიღაცა ჭრაზე წამოვიდეს რო შენ პასე გაუშვა ის შეძურეს ეგრევე. ან არავინ არ მოდიოდა ამ ჭრაზე რა და ეგეთ დროს სულ ვიღაცა უნდა ყავდეს რომ მოდიოდეს და შენ გაუშვა და მე უბრალოდ დატაკება მოუწია და კითხვი რაც მოხდა რა. კარგი რა იყო, კარგი ისევ დაცვა იყო და კარგი იყო სხვა შორის დარტყმახურვა მომეწონა და მიწაზე საკმაოდ ბევრჯერ ამოღლდეთ ბურთი როგორც მოხსენეთ 3-4 ღლოტო ქონდა. ხო, კიდე აუცილებლად უნდა შევიღოთ კიდე ერთ ემას. გელა აფრაციზე შემოვიდა შეცვლაზე და ნუ არ ვიცი რა. ესეთი ცუდი თამაში იშვიათად რომ ნახო მორაგბისგან. ყველანაირად გინდა გადაწყვეტილებები, გინდა ტექნიკური შესრულება, ნუ კატასტროფა იყო და არ ვიცი რა, ანუ ეხა კიდე პეპრიანში წავიდა, სადაც ძალიან დიდი ეჭვი მაქვსო, იქაც თამაში არ მოუწევს. 26 წელს გახთა და ესე ვიტყოდი, თამაშების 90% აქვს თამაშები მარტო შეცვლილი რა და ჯერ ისედაც ვიტყოდი, რომ აშკარად უბრალოდ არის ის ცხანომის საბაზის უნარები არ აქვს. რაც თავარია ცხანომში, ის არ აქვს. გარდა ამის ამას ემატება უთამაშებლობა და უკვე ამ უთამაშებლობის
გამო უკვე ის თავის პლუსები რაც მას აქვს ისიც ესე ვთქვა უფუშტება რა არ ვიცი ვერ ხვდები ანუ კიდე პეპინეში გადავიდა არ ვიცი იქ რამდენად ითამაშებს არ ითამაშებს ვიტო ბაიონაშიც ვერ ითამაშა ხო ალბათ რა ვიცი შეიძლება ალბათ ჯუბე ისეთი გუნდი მოძენო სადაც მეტი პრაქტიკა ექნება ხო არ მოკეთ მინდა გამოყვიტო პიდაპი ვიტყვი რომ იქ რომ ლელო ვერ დავდეთ ჩვენ ბოლოში ძალიან დიდი წვლილია იმაში რომ გეამ ცუდი გაწოლებები მიიღო და კიდე ერთი კრიტიკული მომენტი იყო რომ რაღაც 7 ქულით ვაგებთ მგონი აა ეგ აუცილებლად ვთქვა 9 ქულით ხო სადღაც რა ისე არ ვაგებთ რომ არა 9 ქულით ვაგებთ ზუსტად და გვაქვს რა დრო 15 წუთი და კრიტიკული მანდ არა არა 2 წუთია დარჩენილი და 9 ქულით არა არა მაგ მომენტზე არ ვიზახით რომ მომენტზე ვიზახი მგონი 7 ქულით ვაგებთ 70 მეხუთე წუთზე რო იყო ჩვენ ლელოს ხასთან გქონდა შერკინება და პირველი დაგვაჯარიმეს მე ჩვენ დავაჯარიმეთ და განმუხტეთ სიტუაცია და გამოვდივართ აქედან ანუ ლელო უნდა მიიღო თავი დაიცავი და გამოდიხარ და ეხა შენ უნდა შეუტიო და ჯერ სათამაშო ანგარიშია და ამ დროს გაქვს შანსი რომ იმათ მოედანზე გადახვიდე და აწყო შენი შეტევა ხო და ამ დროს აუტი კარგად მოვიგეთ და გელა ისეთ რაღაც აკეთებს ანუ უაზროდ რისკავს იმის მაგალითად რომ კვესტოზე გაუშვას პასი და კვესტა ეტაკოს უტევს დაცვას რა და მე იქიდან აკეთებს ოფლოუს და ცუდო ფლოუსთან დაბლას და კვესტოს უვარდება ან აი ლელო მოყვანენ მაგიმას მე ხო მე ისე 15-იანი შერკინება მოყვა და შემდეგ ლელო ანუ აი ეგ ისეთი მომენტია რომ ეგ არ უნდა შეგეშალოს რა აი მან უაზრო რისკი იყო ეგ რაც მან გააკეთა ანუ ეგ ისეთია თუ გაჭრა და ლელო დაედო ეხავ შეაქებდი რა თქმა უნდა მაგრამ აი რაღაც გადამწყვეტი მომენტივით იყო რომ მან კიდე უკვე რო წინ გავიდნენ მე უკვე თამაშ მოგება ძალიან რთული გახდა და მანდროს ჩვენ იმათ მოედანზე გადასულიყავი და ქულა აგვეღო და უფრო სტაბილურად გვეთამაშა სტანდარტულად შეიძლებოდა კერძო უეჭველი უკეთესი იქნებოდა და აი აი გარი ისეთ შეცდომა რა რომელიც ხშირად მოსდის და არ უნდა მოდიოდეს ხო და აუცილა დავნიშნოთ კიდევ ერთი აი კრიტიკულად მნიშვნელოვანი შეცდომა რაც ალბათ ნუ ეხა ეს ალბათ კაპიტნის შეცდომა იყო ხო ალბათ ალბათ ხო კი იმიტომ რომ 2 წუთი ნახევარია დარჩენილი 9 ქულა სხვაობა კარების წინ ქონდა ჯარიმა და რატოაც გადავწყვიტეთ ხელი შეტევა ანუ ეს არის ერთი მნიშვნელოვანი არასწორი გაწოლება იქ აუცილებლად ვთქვათ დაარტყა სწრაფად ჯარიმა გაიტანო უეჭველი გაწოდენ ჯარიმა და მე უკვე ითამაშო ხელი შეტევაზე შეიძლება ინახებიდან იმიტომ რომ მანდ მარტივია რომ დადო ლელო თუ ეგრე ვერ დადო პირველ ფაზაში და მეორე ფაზაში იქ ფაზები გადამება იქ რომ ერთხელ დაჯამდეს ფიჯი უკვე ჩათვა რომ დადო ლელო უკვე დრო ამოგეწურება რა რა თქმა უნდა ანიშნავს იმას რომ საკუთარ ნახევრად წამოხოლ და ლელოს დადეთ მაგრამ შანსი არის ხო რაც უნდა 1%-იანი და ეს ნიშნავს რომ საერთოდ 0%-იანი შანსი აღარ იქნება დრო ამოიწურება ასე რომ ეს კრიტიკულად ანუ ეს გავიგებდი რომ კუთხეში ყოფილიყო ჯარიმა ეს კარების წინ იყო სწრაფი დასარტყამი ჯარიმა იყო უეჭველი უეჭველი დასარტყამი კი კი აი მან კითხვა არ არსებობს ასეთი შეცდომა სიმართლეთა გამიკვირდა იმიტომ რომ ხა ამ დონეზე ასეთი შეცდომა თუ მაინდა მაინც ლელოზე უნდა დათ თამაში მანამდე იყო ჯარიმა რომელიც ცოტა უფრო რთული გასტანდა მაში ხო შოლდო კი 12 ქულა უნდა გადაეტანათ ხო და აი ეგ მოკლედ ესეთ კრიტიკული შეცდომა იყო რა რომელსაც დარწმუნებული ვარ ხა გორგაძე ეგეთ მომენტში აღარ დაუშვებს მორე შეცდომას რა თქმა უნდა მაგაზე ახლა მე აღარ გამომახვევ მეტად ყურადღებას მაგრამ კი გეთანხმები აბსოლუტურად კარგი მომენტები დავინახე როგორც თქვი რა რაღაცა ცოტა აჩქარებული გქონდა თამაში უკეთეს კონტაქტებს ვაკეთებდით მომენტები შევქმნით უბრალოდ არის რომ მესამე თამაშია ლელოს ვერდებ დარტყმა ახურვა кайიყო ფეხით თამაში და მეორე ტაიმის დასწყიში დაუწყე დაბომბები და ეფექტური და кайიყო მაგრამ საერთო ჯამში ის პრობლემები რაც შეახსენე და კარგი იყო გეტყვიდე რა ძალიან კარგად ეს სტაბილურად იდგა კი ეხეთ ორი ჯამი მაიყო მაგრამ ის იყო ეს ვთქვათ საჯის რაღაცა ვარიცია რა დასწრიუნდა რომ გვაჯარიმე თუ რა პირველი კარგად იდგა ანუ იმაში კარგად ვიდექით სტაბილურად იდგა თან გავითვალისწინოთ რომ ეს სახელით ხო იმათ პირველი ხაზი ბევრზეერი იყო შეკენებაში ვიდექით კარგად ხო მიწოლას გული ხო და იმათ პირველი ხაზი ხო უფრო სახელიანია და უფრო მაგარი ბურჯებიც იყვნენ და კვაჭი მიტუმეტეს ხო ანუ მაგარი ბიჭია ზანის იკინავერ მაინც იმაში კარგად ვიდექით სტაბილურად ანუ დავაჯარიმე კიდევაც ამჯერმე კარგად გადიოდა ბურთი თავისუფლად ანუ კარგად იდგნენ კიდე ის მახსოვს პირველი არეკნი რო დავარტყეთ ანუ ამაზე ნამუშევარი იყო მეორე არეკნი აშკარად ნაჩქარები იყო იმიტომ რომ თედო სხვა ვერაფერ ვერ მოიფიქრა მაგრამ პირველი არეკნი იყო რა ხო წინ ვერ მივიწევდით და კარების წინიდან გავამზადეთ თითქოს და დავარტყეთ არეკნი და ხა მაგას თუ შემოიტან როგორც ერთ-ერთი ვარიანტად ქულების აღების არ ექნებოდა ეგ იქნებოდა იმის რა ქვია შეტევაში ეს აღარ იწყება უკვე არეკნი ეს აღარ იწყება რა დღეობა რაში ხო გაიჭედე და უბრალოდ დაარტყინა ესე ვთქვა მოთამაშეებიდან მის გამოარჩევდი სიმართლე გითხრა აი ხო დავფიქრე არა ხა ისე ვერავის ვერ გამოარჩევ ვინ უნდა გამოარჩევი ხა მე გამოარჩევდი გეტყვი კვესოს რა და რატო ძალიან ნერვიულობდი რომ 12-ზე როცა დადგა კონტაქტში მეგონა რომ ძალიან ბევრი ბურთი დაკარგავდა მაგრამ არცერთი ბურთი არ დაუკარგავს და სტაბილურად ითამაშა და ეს ის არის რა ანუ რასაც თხოვდი კვესოს რომ აი გამოესწორებინა ამ თამაში ეგ შეცდომა არ ქონდა და ამიტომ მინდა რომ გამოვარჩიო ეს არის გეტყვი აგიხსნია ეგ არის ზოგადად დაბალი სტანდარტის ბრალი ანუ შეხედე იგივე ეხება მარტო მაგას კი არ ეხება იგივე ეხება თქვა რომ ავიღოთ რა ვიცი ახალგაზრდა ნაკრებში ან სხვა რა ვიცი თუმცა სხვა ის იყოს მინიმალური მოთხოვნები გვაქვს 9 და 10 ნულის მიმართ კი ანუ სტანდარტი არის რაღაც უბრალოდ ესე ან პასი გაუშვი უბრალოდ
უბრალოდ დაბზიალდი რაღაც, ანუ უბრალოდ დაეჯახე. ხო, კი, კარგი რო არ დაუვარდა, მაგრამ ნუ ხა. მაგაზე არ არის ხბიჯზე ლაპარაკი, ხა იქ ისეთ ხალხი იყო კვესოს წინ, თულია კვესოსთვის და ვერც მოერეუნდა მაგათ და სხვა დონეა მოკეთ. შეინახა კი ბატონო, რა უშვს. და ძალიან ინერტული იყო ჩემთვის თაფლაძე რა. სწაფი არ მიერმახსენდება თაფლაძე რა. ფეთქებადი. ანუ ფეთქებადი არ ყოფილა არდოს, მაგრამ თქოს რაღაცა სტაბილურად თამაშობდა. ძა დიდი წვლილი არ შექონა არასდროს რაღაც გამარჯვებაში რაღაც, მაგრამ რაღაც თქოს სტაბილურად თამაშობდა. ეხა აი იმდენად რაღაცა ერიდებოდა თქოს ბურზე, ეგეც შეიძლება დამჩა იმდენ ინერტული იყო, რომ მეც კი მინდოდა რომ რაღაცა აი არ ეტყობოდა რა ეს ფეთქვა და რაღაც სისხლი და რაღაცა რა. აი ეგ ძალიან ძალიან მომხდა თვალში. ერთადერთი ამისა რომ ფაქტობრივად წინაწელი ხო არ უთამაშია, ხა ნაკრებში არ თამაშობდა, იმიტომ რომ ბუკა და კვესო იყო და არ ჩავლომში არ თამაშობდა, იმიტომ რომ ბუკა და კვესო იყო, ხო და ფაქტობრივად ბოლო წელია არ აქვს რა სათამაშო გამოცდილება და შეიძლება ფორმა შესვა ჭირდება. მაინც არა, ხონდა მაგას. მოდი ესე ვიტყვი რა, არიან მოთამაშები რომელმაც წლების განმავლობაში მიიღეს ბევრი შანსი. საერთოდ ჯამში შავლომში იმაში, მაგრამ ვერანაირად წინ ვერ ვიდენდა თაფლაძე ჩემეძეთ მაგ კატეგორიაში გადის. სპორტი არის მარტივი საზომი რა, ანუ სპორტია ესე მუშაობს, რა ვიღაცას გული ეთკინოს რაღაცა, ხო, მაგრამ ესეა სპორტი ესე მუშაობს. იღებს შანსებს, უნდა მოუმატო. ვერ უმატებ, სხვა უნდა მიიღოს შანსი. მარტივი ახლა თაფლაძე 4 წელია, 5 წელია მაგათთან ვარჯიშობს. იგივე, ანუ იგივეა რა, ანუ რაც იყო 5 წელსin იმედია დაიწყო ახლა, ხო, შედარებით მეტი ახალი სახე გამოჩნდა და კარგი ახლა ხო დაიდო იმ შემოადგენლობა იაპონიასთან. გელა მოაგდო. სწორია. კი ბატონო. იმიტომ რომ 8 წელია კაცი ნაკრებში და შეიძლება ერთი და იგივე 8 წელი ხდებოდა ეს ერთი და იგივე. არა, ხო. და ამიტომ ალონი როგორც იქნა, იქ პორტუგალიასთან ფინალში გააკეთა რაღაც შედეგები მოხდება ნაკრებში. მიიღო შანსი, სწორია. მე იმას არ ვამბობ, რომ ვინც ჩანს მიიღებს, ეხლა არიქა ისინი ყავს, გინდა ხაში, გინდა 13 ნომერზე და გინდა 9 ნომერზე არიქა, არ უსმიტები და ბატონო, ალანია გელასო ჯოგი. არ ყავს, მაგრამ ესეა სპორტი, ეგრე მუშაობს. ანუ არ შეიძლება შენ 10 წელი ქონდეს შანსი და იგივე დონეზე იყო და 10 წელი იყო ნაკრებში. არ შეიძლება ეს. პეტრიაშვილმა მიიღო კიდე შანსი. ხო, პეტრიაშვილი პირველი შანსია. ესა ნორმალური, ეხლა ის გამოცდა და შევა რაღაცა კიდე მეორე შანსი. მის მესამე, მაგრამ ხა 5 წელი რო კაცი იქარი და 5 წელი რო ერთი და იგივეა. ახალგაზრდა მორაგბეთან. ხო ხა მაშინ ვიღაც სხვა უნდა ნახო. ან შეიძლება, ანუ რა ვიცი, არიან რა ასეთ კატეგორიის მოთამაშები არიან. Ну, ალბათ ეგ არის, ნენა გავუყანთ ამ თამაშებს ბოლოში. ავაგეთ, რაღაც მომენტები რო უკეთ გამოგვიყენებინა, იყო ამ თამაშმოგების შანსი, უბრალოდ ვერ გამოვიყენთ ვერც ერთი მომენტი და ეს მეტყველებს იმაზე, რომ სადღაც რაღაცა გვაკლია და უბრალოდ მე რაღაცაი ნაპერწკლები დავინახე, რაღაცა ოდნავ შეცვლის სტილის თამაშის, რასაც კოქრელი ძახს და რამდენად განვითარდება და რამდენად მოიტანს შედეგს, ამას ნახავთ და ჯერჯერობით მეც ვაკვირდები, იმიტომ რომ ეს იყო პირველი ხო, პირველი კარგი ტესტი, ანუ გერმანიას და პორტუგალიას რომ მოუგებ, ეს არაფერს არ ნიშნავს. ეს იყო პირველი კარგი ტესტი ამ ახალი პატარა დეტალების პირველი რეალური გამოცდა და ეს მთლიანი ზაფხული მაგასაც იქნება. ნახავთ, ანუ ამ სამ თამაში რამდენად მოუმატებენ შევხედავთ, მაგრამ ალბათ პრო ნოემბრის ბოლოსკენ შეგვეძლება, რომ შავი ლომის თამაშები როცა მოrchება და ასევე ნაკრების თამაშები როცა მოrchება ნოემბრის, მე შეგვიძლია ვთქვა, რომ აი ჩელენჯის მერეც ალბათ, აი კოქრელმა ეს ხელი დაატყვა რაღაცა და ეხა ჯერჯერობით დაკურების პროცესში ვართ რა. კი, ნახოთ, ანუ ეს კი გამოგჩა, თქო უნდა და პირველი თამაში ეს მნიშვნელოვანია, რომ ნახევარი გუნდი სამი თვის თამაშებელი იქ საფრანგეთის ბერმა თვითონ დაამთავრა. ნუ ფიჯი აქ უფრო ხო იმაზე იყო, აქ ანუ ის ბიჭები იქ კლუბებში თამაშობდნენ, პლუს სუპერ დაგბა თამაშები. კე. თუა ასე რომ ძალიან ფორმაში ყოფ. უფრო რა თქმა უნდა ჩვენ თაშიდერებით ვერ ვიტყვი კაი ფორმაში ყო, მაგრამ ჩვენ თაშიდერებით ასე ვთქვა, თუ უფრო ნათამაშები იყვნენ, თორე ახლა ვთქვა რომ ფიზიკურად ეწყობოდათ კიდევ ჩემი ცოტა აჭარული ნაჭამი. ხო, აჭარული ნაჭამი რო იყვნენ და რაღაცა ერთი კვირა ბათუმში იყვნენ, მაგრამ მაინც ახლა ის პრაქტიკაც ძალიან ბევრს წვითავს, ხო და სწორედ ეს გვაკეთება, რომ იქ ვერ მივიყვანეთ, აი ეს რაც მოაქვს თამაში და ის რაღაცა. ხო რა. და გვაკეთა. და თან ისიც იყო რომ გვაკლდა რამდენიმე მნიშვნელოვანი მოთამაშე თანუცე მოდებაძე და შარიქაძე. ბოლოს გამოგვაკლდნენ. მოდებაძე მნიშვნელოვანი მოთამაშე, კაი მოთამაშე, ხა ძალიან მოწუს მიდიან. კაი ბატონო, შარიქაძე. ფიგურას მე დავარქვევდი. და ასევე რაღაცა მაინც ახალი შემადგენლობა გება ეხა რა, ანუ აი მორკინალები ერთად ასე რო გადახალისნენ, ანუ ახლები არიან შედარებით მოსული და ჭირდება გუნდ შეთამაშება რაღაცა და ნახავთ რა როგორ განვითარდება ეს ყველაფერი. ანუ იმის თქმა მინდა რომ ეს თამაში რაც იყო წუნი რაც იყო თქვით, მაგრამ მაინც საწყისი არის ეს და ძელვადიან პერსპექტივაში მოგვიწევს შეფასება და იმედია თქვა რა შეცდომები და ცვლილებები არის 4 წლიან პერსპექტივაში სოფლიოზე მოიტანს მე როკვე შედეგს. ო კი ბატონო, ხო შარიკაძე ვთქვათ, ნუ უკვე გამოვიდა ესე ვთქვათ ეს ინფო უკვე რაღაც გაკეთდა ხო გადაცემები სხვა სხვა ტელევიზიაზე. ხო, მოკეთ მაგ თემას რო შევეხოთ კიდე ერთხელ. როგორ გითხრათ? აი როგორ შეიძლება ისეთ ხოზე აი რა ვიცი, კაშია რო გაქრეს ერთ დღეს. აი ვიღაცა უნდა მოიკითხოს სად არისო რა.
მოხდები ანუ პასუხი ხო უნდა ანუ რაღაც მოიკითხეს კიდეც ანუ ხო და მე მასობ ანუ იცი რომ ესე იგი რა დონეზე ანუ სპორტული ჟურნალისტების ხიდან ყოველდღიურად ნაკლებ რამდენად არის რომ წამული შარიკაძე ანუ კარგახანი არავის არ მოუკითხია რა ხოლმე ანუ შემატკავრება რა ეს და პოდკასტი არ ჩავწერეთ და ხო შენ არ გვითქვია შარიკაძე არ გვხსენებია არა მაგრამ ნუ ხო ანუ გაკეთდა და ყოფილი ხა რა ვიცი ხა აგერ რისვებმა აიღო ისა 4-ნდი ჟურნალი კაცია ქრისუი ძალიან მაგარი სამუელი მეორე ხაზელი ეგეთ ჩავარდა შე რაღაც ისეთ მოთამაში კაი შავი ლომის მოთამაში ვერ გაიგო და არაშე ვარცავინ არ მოგიწონა ხა არ შეიძლება ანუ ბუკარი მოთამაშე რომელიც ესე ვთქვათ ყველა დიდი წარმატება რაც განსაკუთრებით წამოვიდა ეს 2012-ის მერე ხო იაპონიასთან მოგება 60-დან მოგება ის კუნძულზე გამარჯვებები სოფლიოზე ორი თამაშის მოგება ტირერტის გამარჯვებები იტალია უელსი ყველა თამაშიოს ბუკასთან თამაშები აბსოლუტურად ანუ ჩვენ ისტორიული ფიგურაა რა საქართველოს ნაკრებისთვის ტიპი არის რომელმაც რაღაც გაგებით მართლა აი ხო ის ძალიან გაუბრალო ეს სიტყვა ისტორიის დაწერა ძალიან გაუბრალო აი უბრალო გახდა ეს სიტყვა აი თუ იმენს მართლა შეიძლება ითქვას რომ ისტორია დაწერაო უკანი ერთ-ერთი მანგანი ხო ანუ მართლა რომ მის მოსვლამდე ნაკრებში სხვა შედეგები იყო მის მე ის ბოლო 10 წელია აბსოლუტურად სხვა შედეგები ამ შედეგებში თან ძალიან დიდი წვლილი აქვს როგორც მოთამაშეს და როგორც კაპიტანს და არა მარტო ნაკრებში ანუ შავლომის პირველ ისტორიულ მოგებაში კარლესთანაც მანდაც იდგა ანუ ზოგადად ქართულ რაგბიში ძალიან დიდი წვლილი აქვს ხო და დანარჩენი ხა ესე ვიტყვი რომ კავშირმა ცოტა რაღაცა უნდა მოიფიქროს კომუნიკაცია რომ ესეთ შემთხვევას გაუმკლავდეს და დანარჩენი ხა მოთამაშე რაც შეეხება ხო ნუ რა ვიცი ჩემი მხრიდან ჩემას ვიტყვი მე რა ვიცი ყველა ვარიანტში ჩემთვის დიდი მხარდაჭერა მას რა ვიცი ხა გაწყობაც არ უნდა ხო თან ანუ აქ როგორც ვიცი ბუკაზე ყველაზე ღია არის გადაწყვეტილება ანუ ონეს არ ვიცი დადასტურებულად არა ხო ანუ და ნახოთ იმედია გამოდო არა ჯერ ისიც არ ვიცი თან რა გადაწყვეტება ანუ არავინ არ იცის მაგრამ ნუ ფაქტია ნუ თქვა ტელევიზიაში თუ გამოვიდა ბუკას გვარი ხო ის ისიც რომ ამ თამაშებზე ვერ იქნება ზუსტად და დანარჩენს მე შევხედავთ და დანარჩენი ხო რა ვიცი ხა უბრალოდ პრობლემა რა არის ცი აქ რომ ყავშირი არ მართავს ამ კომუნიკაციას ანუ ყავშირმა უნდა მართოს ეს კომუნიკაცია და არა რაღაც სხვადასხვა ჟურნალისტებმა ყავშირმა უნდა მართოს ეს ნერატივი როგორც ქართული რაგბისთვის და ბუკასთვის და სხვა მოთამაშეებს არის კარგი და პირიქით ხდება ანუ რეაქციას აკეთებს და ეს არასწორია რა ძალიან და თან მე ეს სიუჟეტები რაც კეთდება არის აბსოლუტურად არაპროფესიონალური ბოლო 3 თვეა მოედანზე არ გამოცხადებულა და გამოცხადებული სადო და გამოცხადებული ყო თამაში არის ხო ანუ ხო აი მე ვიღებ ამ შედეგს რა და ეს არა მე გეტყვი ელემენტად აი მაგალითს გეტყვი სხვა სხვა გვერდებს რა თქვა დაიდო შემოდგენობა და წავიდა ხო რაღაცა თქვა ის რატო არ არის აბრამიშვილი რატო არ არის თქვა ვიღაცა არ არის აი ვიღაც პროსტო სხვა მოთამაშეები რა და კომენტარებში ქვევით დოპინგზე ჩავარდნენ იმიტომ რომ ხა გამოვიდა რომ დოპინგზე ჩავარდნენ და ყველა ჩავარდა დოპინგზე ანუ ხო რაღაც კომუნიკაცია მოკეთ რაღაც უნდა მოიფიქრო ესეც უნდა ვისაუბროთ აი შრო დაიდება გაფართოვებული ხო თქვა რომ მაგალითად თუ ისვენებს აბრამიშვილი თუ ისვენებს გიგაშვილი თქვი რომ ეს და ეს მოთამაშეები ისვენებენ არ არის ეს პრობლემა ანუ აბრამიშვილი რა 20 წლის ბიჭი არის ხო 21 წლის ამხელა რთული სეზონი იყო და შეიძლება ჭირდება მის ორგანიზმს დასვენება და რომ დაასვენო ხო ან არ გამოიძახო უბრალოდ შეიძლება არ მოწონს ქოქროს ანუ არ არის ეს პრობლემა რაღაცა ისეთ მოთამაშეებს რომელიც კითხვა იქნება შეგიძლია რა თქვა წინასწარ სტატიაში დაწერო ანუ იძახის რა აირლანდია იძახსო ეს ტრამირებული ეს ყველა ესეთი ნორმალური კავშირი წერს რომ ეს ტრამირებულია ეს ისვენებს ამას ამჯერად არ ვიძახებთ ბარეთს იქ რაღო აირლანდიაში უნდა და დასვენება და წავიდა ამ შაბათკვირა და არ გამოვიძახებთ ეს რაღაცებს წერენ. ეს არის ნორმალური, კარგი მუშაობა, რომელიც უნდა გავაკეთოთ აუცილებლად. ეს ჩაკეტილობა და ჩვენ რო ჟორა და გამოჟორი. ოღონდ ჟორა დაუარა სტადიონზე ვიღაცებს მორაგბებს და შეხვდა გამოელაპარაკა და აი მაგენა გავიგეთ რომ აი ბევრი კითხოს აბრამიშვილზე, ხო? და უთქვამს რომ აი ვისვენებოდა, რა პრობლემაა? მის ორგანიზმი შეიძლება. ხო, გავი ელემენტებს რო გავიხსენოთ ის რა ქვია. მიშანარიაში მაგალითი გამოუწროთ, კაც გავანადგურეთ და მე კიდე მის მე იძახოდნენ. უფ რატო ვეღარაცუბ, ჯო როგორ მიაწובה 5 წელი ატარებდი კაც, რა ვიცი ელიე გერმანიასთან თამაშებდი, არგენტინაში მიყავდა, ბრაზილიაში მიყავდა. ყველგან და გამოწურე ტიპი და აღარ დიდა. ჯობია, კი, ძალიან კარგია რომ გიგაშვილმა დაისვენა. ხო, თამაშები ჭირდება. ხო, დაისვენოს, ანუ ითამაშა ტიპმა 22 თამაში თუ რაღაც, 14-ში. დაისვენოს, რა პრობლემაა. ისიც მისაღებია, თუ ხა თუ მოინდომა და დაასრულა კარიერა, ხო? თუმცა გადაწყვეტილება მიიღო, უნდა მიიღო. თუ უბრალოდ უნდა რომ ერთი წელი არ ითამაშოს მაგალითად და მეორე დაგვეხმარება ის თუ გამოიძახა, რა თქმა უნდა, მცველმა, ესეც მისაღები არის. უბრალოდ ისიც მისაღებია, რომ მცველმა შეება მიიღოს ეს თუთონა და არ დაუძახოს. ყველაფერი მისაღებია, უბრალოდ თქვი. თქვი, კი. თქვი რა, ანუ რა ხდება? პრობლემა კიდე იმაშია, რომ არ არის სპორტული ჟურნალიზმი, რა, ეს
განვითარებული რა რაგბზე პროფესიონალებისაც ცალი ახლა ვინც ჩვენ აქვს ცალი ახლა ჩვენ ახლა პრესკოპენზე ვერ შევალთ იმიტომ რომ მაგისტრო არ აქვს ახლა პრესკოპენზე ვიარო თამე თამაშს მინდა რომ გადგავა თამე მინდა რომ გულშემატკივრის ანუ როცა შენ ჟურნალისტი ხარ შენ კარგავ ესე ვთქვათ გულშემატკივრის სიამოვნებას გულშემატკივრის სიამოვნებას ეგ არ მინდა მე მაგის დაკარგვა არ მინდა რა ვიცი სტატუს გარდა ვინმე კითხულობს რა მოხდა ხო არა ნუ ერთი ტატო ყავს თორე ეგ არის პრობლემა როდესაც ასეთ სიტუაცია პირიქით პროაქტიული უნდა იყოს და უფრო მეტად უნდა მიაქციო კავშირმა ამას ყურადღება რა იმიტომ რომ არავინ არ ყავს ესეთ ვინც რაღაც ხშირად მოიკითხავს დადებს ეს ინფორმაციას და ჩვენ კი ვკითხულობთ როდესაც გძალიან როდესაც გავიგებთ ან როდესაც ვიღაცა გეტყვის და ჩვენ შეგურისხმობთ ჟორას ქსელს მაგრამ ასე ჩვენ ყველაფერი ვიცით რა თქმა უნდა ჩვენ ამას არ ვდებთ ოფიციალურად ჩვენ ვდებთ ამას ვიწრო ჯგუფში ვიწრო წრეში ძალიან აქტიური გულშემატკივრის ნაწილი იგებს ამ ინფორმაციას მაგრამ ნუ ეს კავშირს ხო არ ამართლებს არა ეს კომუნიკაცია უნდა იყოს უნდა იყოს ამას ხაზგასმით ვიძახი კაი ნუ და მეორე კიდე რაც ძალიან ენერვებს მიშლის ბარემ ამას ვიტყვი და დავამთავრებ ორგანიზების ხრი იყო სტადიონზე რაც ფანზონა ძალიან მომეწონა რაც ძალიან გამიხარდა იყო დაბრენდილი ჭიქები იმიტომ რომ ეს ყოველ კაი სუვენირია და ესეთ რაღაცებში რომ ნელ-ნელა ვუმატებთ მომწონს და მაყურებელი იყო მასიურად საქართველოს ეგავის ფორმაში კი აი ეგ მაგაზე ძალიან დიდი სიამოვნება მივიღამ თან მაყურებელს 80%-ზე მეტი იყო ალბათ სტადიონზე და დიდი ნაწილი ალბათ არის 40%-ი მაინც იყო ჩაცმული საგულშემატკივრო მაისურებში და ძალიან კარგად ხდებოდა ეს თვალში და თან ეს იმას მიანიშნებს რომ მართლა რაგბის კომაგები იყვნენ იმიტომ რომ ბოლოს კი ცოტა დაიწყო კავშირმა გაყედვა მაგრამ ნუ არ არის რა მაინც მარტივად საშოუ და ძალიან გამიხარდა ქალებზე გოგოებზე ანუ ბევრი ისეთი მასიურად იყო და კიდე იყო ეს კატეგორია ძალიან კარგი პრაქტიკა სხვათაშორის ფეხბურთის ნაკრების მაისურებს ისე როგორც შეიძლება შეგიძლია თქვა ფეხბურთის ნაკრების თავის წახვიდა რაგბის ნაკრების მაისური თანო შოლებრი ამბავი ესეც ხო რა თქმა უნდა ჯობია იმ თამაშ რომელსაც მიდიხარ ის მაისური გეცვალს მაგრამ საუკეთესო ალტერნატივა არის სხვა სპორტის ნაკრების მაისური მე ფეხბურთებზე ალბათ ხო კი ბატონო შავს და რაღაცა იყოს ყველგეთი ჯობია რა თქმა უნდა 100%-იანი სუდი რაც იყო ყველაზე ჩემთვის მაინც არის ის რომ თამადა დაბრუნდა და ეს მე როგორც გულშემატკივრა ძალიან მიშლის ხელს გულშემატკივრობაში და სიამოვნების მიღებაში რა ჩემ გარშემო ზოგმა ძალიან ესე ვქოთ აფიოდ გამოხატა უკმაყოფილება შეიძლება ზოგს პირიქით მოსწონს, მაგრამ ჩემთვის ძალიან მიუღებელია და არის ამ თამადის გამოყენების სწორი გზა, ჩემ განმოსახედინას სწორი გზა, ეს არის თამაშამდე გახურება, შეცვენებისას გახურება და ასე შემდეგ და ჩვენ პირიქით რაღაცა ყველაზე უარყოფითი გზით ვიქნებით. ხო, შეიძლება ჩამოთვალე, მაგრამ არის კიდე მესამე ვარიანტი, რაც მე წავედი მაგ გზით, ამ მესამე გზით, დავიკიდე. ხო, მაგრამ მე ვერ ვიკიდებ რა, ნუ რა ვქნა რა გავაკეთე. მითხო არ მისმის, მაგრამ ხო და მე ზამთან თან მე გულშემატკივრა რომელსაც მინდა რომ ვიყვირო აქტიური ვიყო და თამადას ხმა რომ ახშობს, ჩემთვის არის ძალიან შემაწუხებელი. ხო, თან რაც გავგება რაღაცებს იძახო და ანუ რაღაც 12 ქულა დავწან რა, ფეხბურთი ხო არა 4 გოლი გაიტანა. დავწყენო ჯარიმა გაიტანა რა, ანუ ხო. ან აი ჯობა ვარო იყო წინანზე იტალიასთან, ხო მაშინას არ მომეწონა, მაგრამ იმის მერე ყავდა დუტა, ეხა ეს და ეხა ვაფასე ჯობა ვარო. ანუ კი ისე ძალიან შემაწუხებელი იყო, მაგრამ იცოდა რაგბი და ბევრად უფრო ადეკვატურ კომენტარებს იძახდა, მაგრამ ეს არის, არ ვიცი, საერთოდ მოდის კავშირის ორგანიზების თედიდან, ან პრეზიდენტიდან, ან ასე შემდეგ და ძალიან ცუდი პრაქტიკაა, როგორც ეს რიგით გულშემატკივრისგან ჩევა და იმედია მოიშორეთ. კაი, გადავიდეთ ახლა შედარებით კარგ თემაზე, ახალგაზრდა ნაკრებზე, თითქოს დაიწყო ცუდად, ძალიან ცუდი თამაში ავსტრალიასთან. თითქოს არა, ცუდი და დაუშავე, რა ვიცი, მეც თან გამიკვირა, ასე არ ველოდი, რომ აი ძალიან დაუ ეს არ ვიცი რატო ვერ მოერგეთ ანუ რაღაც მაგაც სტილს ვერ შევეწყვეთ თუ რაი ანუ ვერ ამიხსნიან მაგ სხვადასხვა ალბათ მე ახსნიან წვნელები ხო მის ბედნიერება გვაქვს რომ აი რაზე ჩვენ წვნელებს ჩახურულობაზე ხა წეგანაზე წვნელებით ახალგაზრდა ნაკრებში აი მეფეები ვითვართ წარმოვიდგინე 9:30-იანი ინტერვიუ იყო საბასთან მადლობა ლადოს პროლექსში ამისთვის ძალიან დიდი და მადლობა საბასთან 9:30-იანი არ დაიზარა წაგებული თან აშკარად გაბრაზებული იყო ძალიან და 9:30-ისკავებ და ემოციებს ხო 9:30 მოიცალა და ჩაწერა და ახლა თუნდაც მარტო ამიტომ ეს ნაკრები ძალიან საყვარელი ნაკრებია ანუ გამოდიან რა ხაზგასმობა არვინ აითხოს ზედმეტ კომენტარს და ხელი შეშლა საქმეში და იქ თუ სიტყვაზე შევა გითხას კიდევაც რომ რაღაც დღეს არავარ ხასიათზეა ბოლოს მაგრამ ჯამში ეს მიდგომა პრინციპი თავარი ისო ზარდრო არიან გახსნობისთვის კეი მარტო ეს ცალკე ამის ტურნირამდეც ტურნირის დროსაც და ტურნირის მერც იქნებიან დარწმუნებული ვარ და ეს არის უფრო კარგად ხვდები რამდენ შრომას გადიან რასაკეთებენ რატო აკეთებენ და შენს გეხმარება გულშემატკივრას დაში რა ცოდნაში გეხმარება სხვა ცოდნის მიღებაში გეხმარება მაგრად კეი ძალიან ისე დეტალებს რა ვიცი მე მგონი მართლა ყველაფერს ლაპარაკობს კი აი სტატისტიკას სტატისტიკა მოყავს მოთამაშე ან ერთადერთი რაღაც აი კონკრეტულ მოთამაშეებს ეს არ გამოყავს და ეგ არც უნდა ქნას ეგ არც უნდა ქნას და მაგაშიც სამ თუ თავის თავზე
იღებს რა შეცდომებს, კარგსაც პირიქით ბიჭებს და გუნზიან ნაწილებს. ეგ სწორედ ანუ ეს უკვე გულშემატკივრად დაგეთვალოს რა. ხო, მაწველი ვერ გამოვიდა ჟორასავით გინებას ვერ დაუწყოთ თამაშებს, ხო? ჟორა არ იგინება. მარა ხო, ანუ დანარჩენი რა ვიცი, სტატისტიკას მოყავს. რა უთხრეს ხარჯთელებმა იძახებს საჭთა კომიტეტში რომ გაასაჭიროს გადაწყვეტილები იმათ რომ დაგვიდასტურეს იძახის ის რო ეს შეცდომა მომივიდა იძახი. რა ტაქტიკა ქონდათ ყველაფერზე ღიად ლაპარაკობს და არ ვიცი ეს არის გულშემატკივრის ჩვენ კონკრეტულ შემთხვევაში განებივრება რეალურად რა, მაგრამ ეს არის ის სტანდარტი რითაც ნებისმიერი საქართველოს ნაკრების როგორ გითხრა დიდი ნაკრები ეს არის რა ვიცი როგორ გითხრა ისი ხანდახან გონია რომ ციხია რა ის დიდი ნაკრები აი ესე შეიძლება შეონჩება რაღაც ელემენტად რამდენი ვიღაცასთან ინტერვიუ მოვიდომეთ იქ ვიღაცას უნდა დაურეკოვი ანუ აღარ გინდება რა ანუ ხა მაგდენი ჩალიჩი აღარ გინდა პირდაპირ გეტყვი პირდაპირ ვიტყვით რომ ისეთი დაკეტილია ის არის რომ აი მაგდენი ჩალიჩი აღარ მინდა იმიტომ ძალიან ბევრი მოთამაშისა როცა შეგვილია ჩვენი პირადი კავშირები გავიდეთ შეგვილია და დაწუნებულად ძალიან ბევრი მაგარი დათახტება ხო იქ რაღაცა კავშირი შუაში გაკვეხებული კარგი რა ხო ხდები ანუ გაიხსენით რა მithumetes მომენტია შეხედე როცა არაგავს ასვის თვალთ კარგი პერიოდი ხო ის გახსნა იმ მომენტში კიდე ანუ რაც ვამბობ იცი პირიქით გულშემატკივრა შეიძლება დადებითად განაცხობს და შენ რაც ოცულად მიგდით საქმე კიდე უფრო იკეტები ეს უარესია საერთოდ ხო რა მithumetes სულად რა ეხა ფიჯისთან წავაგეთ იმასთან კი არ წავგიგია ჩვენზე ძიერი გუნდია სულ ისტორიის განმავლობაში ხო მე რა გაიხსენი და ილაპარაკე რა ხო რა შეიძლება 20-მდელებს ჩატარდა უკვე სამჯგუფური თამაში პირველი წავაგეთ ავსტრალიასთან მეორე წავაგეთ ირლანდიასთან 22-16 ისეთი წავაგეთი ხო ესე წავაგეთი ხო მე ამაზე ვისაუბრებ და მესამე მოვიგეთ იტალიასთან უკვე 2 წელია ზედიზედ 28-17 ანუ აღსაღნიშნავი რა არის ამ ჯგუფურ ეტაპის შეფასებაში ალბათ ეს თითოეულ თამაშზე ვისაუბრებ რაღაც დეტალებს ხო გამოვყოთ ალბათ მაგრამ სამივე თამაში ვითამაშეთ მოსაგებად გარდა ავსტრალიისა და აქ მე ცოტა ახსნა ჩემი ის მაქრო გონი არ ყოფნის მოსამზადებელი თამაშები რა აი კაიდონის მოსამზადებელი თამაშები არ ყოფნის და მაგიტო გუჭირს ისტორიულად ეს პირველი თამაში ერთ-ერთი მიზეზი ეს არის და იმედია შემდეგ წელს უფრო მეტი თამაში გვექნება რომ უფრო გახსნილი შევხვდეთ ამ ტურნირს მე რე უკვე რო აი ეს წნეხი და კიდე უფრო გვიგროვდება გამოსდელება მე თამაშებთ მაგრა თამაშებს და წინაზე ორი თამაში მოვიგეთ ახლაც ორი თამაში ნუ დაამაღლოთ ვითამაშეთ და ერთი მოვიგეთ ერთი წავაგეთ და სამივე საბრძოლო შემადგენლობით მე ნერვიულობდი ირლანდიასთან თუ არ დავატრიალებ შემადგენლობას მეთქი ხო იტალიასთან ამდენად გვეყოფა რესურსი თქო და გამოჩნდა რომ სამ თამაში კარგად ვითამაშოთ 20-მდელებზე ამის რესურსი ამ გუნდს აქვს და კარგი თამაშები ვითამაშოთ და ვუმატებთ და ვუმატებთ ჯერჯერობით ამ ტურნირზე მხოლოდ კი რა ვიცი ირლანდიასთან წაგება იყო როგორ გითხარ ისე ნუ საჯი შეცდომებს თავი დავანებოთ იქ გარჩია ანუ კი ასუნიემ ჩვენზე კარგად ეგ კი მოусმინეთ და ლაპარაკებს მაგას არ შეხვი მაგრამ თუნდაც მაგ შეცდომის გარდა ხო აი ალბათ შევა 10-დან შევა ერთხელ მოხდეს რომ შენ ასე დაჩეჭქო მეტოქე და კონტაქტში ასე დაბიარესობა გქონდეს და წააგო და მე ამას დაუბრალებდი ირლანდიასთან ესე ვიტყოდი წაგებას და იტალიასთან კიდე უფრო დიდი ანგარიში და არმოგებას დაუბრალებდი აი რაღაცა უნარების ნაკლებობას რა ანუ ეს რაღაცა ეშმაკობას ტექნარობას აი რაც ჩვენმა ხალხმა გააკეთა იმასთან იტალიასთან ხო აი მასეთი მომ ტების ნაკლებობას დააბრალებდი და მასეთი მოთამაშეების ნაკლებობას ზოგადად. ხა ეს უბრალოდ ხა არ არის კრიტიკა სამშენებლო შტაბის. ეს არის რაგბის სარაგბო ხო ან ზოგადად რაგბის განვითარების რაღაცა. აუცილებელია რომ რაღაცა საბავშვო ასაკებში უკეთ გავზარდოთ მოთამაშეები და ეს უნარები რაცაი პასი, ფეხის დარტყმა, შეცურება, რაცაი უნა ფინტი რაცაი უკეთ გავზარდოთ. ხო სტანდარტული. ხო ყველა ზოგს ის აქვს, ზოგს ეს აქვს, ზოგს შეიძლება ყველა აქვს, მაგრამ აი მასიურად ან ბოლო წლები აქვს სტაბილურად გუჭირს თქვა 10 ნომერის გაზდა, გუჭირს რაღაცა გზელი პასები. ანუ არის რაღაცები რაც გუჭირს ხოლმე და ვერა და ვერ ვასწორებთ და ეს არის რაგბის განვითარების და ხა ის რო თქვა ბევრი აკრიტიკებს მაგალითად ცირეკიძეს და ის რო ცირეკიძეზე უკეთესი 10 ნომერი არ ყავს ეს არ არის ცირეკიძის ბრალი რა. ანუ ეს არის სარაგბო იმის ბრალი და ვერ დიდ ბოლო წლებია და ამაშზე დიდი მედი მაქვს რომ მუშაობა. არა, გეტყვი პირდაპირ თქვა რა. ანუ აქ არ არის აბსოლუტურად ადრაკი კონკრეტულ გვარებზე. აქ არის ზოგად პრობლემაზე, აი ბათუმიდან რომ მოდიოდ უკან გზა და ამთხვა ბელიგის ფინალი. აი მე ნიტოთ აი გვინდათ გადაახვიეთ რაგბი ტივიზე, მაგ თამაშს რომ ნახავ, მე არ გაგიკვირდეთ რომ ეს ბიჭები ხო ამონ 2-3 წელიწადში ახალგაზრდა ნაკრებში. მე არ გაგიკვირდეთ რომ რა ვიცი რაღაც ესეთი მოთამაში არ არის.
იმიტომ რომ ირლანდიასთან და იტალიასთან ჩვენ რა უპირატესობას გქონდა მოკიენლის მიერ შექმნილი ჩეჩქვეში, ხო? იქ 9 ნომერი და 10 ნომერი, თუნდაც საშუალო 9 და 10 ნომერი, ხო, უნდა გლიჯავდეს. წამოვიდგენია, შე კონტაქტი იქებ, მაგათ იქ 9 ნომერი რას როგორ უნდა თამაშობდე? ანუ მანდ კითხვა, ანუ ხო ხვდები, ანუ ზოგადად არის ამის პრობლემა, იმი რატო თამაშ ჩვენი გუნდი არის ძალიან ორგანიზებული გუნდი. ძალიან. ზუსტად, ანუ ერთ-ერთი საკუთარ ორგანიზებული გუნდია. ზუსტად იციან რა საკეთებენ. როგორ აკეთებენ, მიყვებიან ამ გეგმას, იდეალურად თუნდაც ეციაკი ზერ ვახსენეთ, ხო? იმასაც ის რაღაც თავის იმას აკეთებს, აი რაც დავალება აქვს. მაგის ზუსტად რომ ცირეკიძე საკმაოდ კარგად თამაშობს დალაგებულ თამაშში, როდესაც სისტემა მუშაობს ჯერ რა, ცოტა უფრო უჭირს, როდესაც ირევა სიტუაცია და მე ან კრიტიკული ძალიან და აი მაშინ გადაწყვეტილება მისაღე, მაშინ ტექნიკური წონი მაშინ იწევს, თორე როდესაც სტაბილური თამაშია ძალიან კარგად გაართვა თავი. ანუ ხო ის, ანუ ძალიან კარგად კი არ გაართვა, ანუ იმას აკეთებს, მოკეთებს სტანდარტულად ნორმალურ დონეზე, რაც წვლება დაავალეს. ხო და თუნდაც აი აუტში გადატანები, კარგი აუტში გადატანები ქონდა, კარშიც ურტყა. სანამ რაღაც არ დაიზაბება კრიტიკულად ან რაღაც აი უცაბედი გადაწყვეტილება არ მოუწევს, როგორც 10 უკვე ძალიან აი მაგ მომენტზე მინდა რა შეთქვი უცაბედი გადაწყვეტილებას თუ გახსოვს ირლანდიასთან. ბოლო ჯარიმა რო აცილა. იქ რა მოხდა? ცოტა კუთხეში იყო ჯარიმა. მაგ ჯარიმს გადატან ცეკეს უნდა აუტზე და მოვიდა დვალი და დვალმა უთხრა რომ კარებიო საც. მოძღა, ანუ შეიცვალა ისა, ხო, ანუ ის იყო გაწყობილი მისკენ რომ აუჩი გადაეტანა. და ანუ რა ხდება, ანუ ისე დაიბნა ცირეკიძე. ბუთიც მეგონი ცუდ პოზიციას დააყენა, ანუ სიღმა, ანუ არ წამოუღია უკან. ეთქობა რომ იჭერება ხოლმე ნერვი. ხო, ანუ რაღაც დაიბნა, ანუ აუძე უნდა გადაეტანა, ანუ ვერ შეთახტა რაც კაპიტანი და ის და ამ იმაში ისე დაიბნა, ვერც ბუთი დადო წესიერად, ანუ აცილა რაღაც, ანუ ესეთ რაღაცებში ხო არის პრობლემები. ხო, ხო და ანუ ამას ესე 20 ლონდელთან ვერ საფსალ შტაბი უშველეს, ვერც თვითონ თამაშები რაღაც უფრო. მაგრამ სკოლა უშველეს, აი. სკოლა, კაი სკოლა. ეს და მოდი ესე ვიტყვი რა. ეხლა ჩვენ მეგობარს ველაპარაკებოდი დღეს და ზუსტად მაგ თემაზე ის ვეტერანი მოგბია და უნდა ხავს და აი შეხედეთ ზოგადად 9-10 ნომერის პრობლემას რო შევეხოთ. მე მგონი თუ ავშვდები ლითლის გარდა ფიჯერო იყო სოფლიოში არ არსებობს ესე იგი tier 1-ის დონეზ ნათამაშები, top ჩემპიონატებში tier 2 ქვეყანაში გაძლი 10 ნომერი. საერთოდ არ არსებობს. ანუ ვინც tier 2-ის ქვეყნები იყო top ქვეყნებში თამაშობენ, ისინი არიან შევთქვათ როგორც მაგინტი, კი ამერიკაში თამაშობს, მაგრამ ირლანდიელი, ირლანდიაში გაძლი, როგორც ეს სამუელი 10 ნომერი ფიჯელია. ანუ ისინი არიან ზელანდიაში დაბადებული გაძლი და ალიაში ამ ესეთ ქვეყნებში თვითონ tier 2 ქვეყნები ვერძდიან მაღალ დონის 10 ნომერს, იმიტომ სპეციფიკური პოზიცია ეს 2-2-4, მაგრამ მაგის საწინააღმდეგო არგუმენტად მე მოვიყვანდი იმას, რომ ჩვენ ყოლია საქართველოს ისტორიულად კარგი 10 ნომერები და 9 ნომერები, ხო? ნუ გზარძაგნიზე თუნდაც აი კილასონის мама, ხო? დათო კილასონია. გენემი არ მახსოვს. ხო, ანუ არა, და ისეთ ხალხსაც მოყოლილი რომ დამჯერ არა ტყვილის, მართლა კარგი მოთამაშეები იყვნენ. ანუ 10 ნომერები ყოლია, 9 ნომერები ყოლია და თუ არ ვიცი და ვიღაც მოყვანთ, ვინც კარგად იმუშავებს ამ უნარებზე, დააწმებინო შეიძლება აღმოჩენა ესეთი ბიჭების, რომლებიც ამას იზამენდათ, მაგრამ თუ ჩვენ ვითამაშებთ იმ რა აქვს ბავშვებს ლიგებში, რაც ბელიგაში ხდებოდა, რაც ალიგაში. ნუ ახლა ბელიგაში რა ხდებოდა, გზაში უყურებთ მაგ თამაშს და მე 5-ჯერ გამორთე რა. გადაკიდე, ფეხი დაარტყი, ანუ არ მიდის, ახლა იქ მიდის კაცების რაგბი გეგონა სოფლიო ჩემპიონატში თამაშობდა. მე ვარ საერთოდ რახან არეშველად და და ბელიგაში საერთოდ გავაუქმებდი ჩემპიონატში თამაშს. იყოს ფესტივალივით. შეიძლება. ხო, რა ვიცი, აგერ განვითარების ჯგუფი მუშაობს მსგავს საკითხებზე და ჩვენ ორი ნაცნობი კი ყავს და მივაწოდოთ. ო ირლანდიის თამაშს რაც შეიძლება ერთი ძალიან მაგარი რაღაც ანუ მთელი თამაში მომიჩნევა რომ მაგრაჩქარად უტევდით, კარგად უტევდით ხელით, შლიდით და თან ავსტრალიის მეროს როდესაც ძალიან დიდი პერიოდი დაცვაში იდექით იყო 180 გრადუსი შემოტრიალება რა. კი, რა საოცარი. საოცარი და აქ უტევდით, მეთქი რა ხდება, პირიქით ყოველშემთხვევაში. ანუ ხელით ჩათამაშებას გავაკეთეთ, კონტაქტებიც მოუგეთ, რაკი ძალიან ჩქარე ქონდა და მე ინტერვიუში ახსენა კელასონია რომ ირლანდიაზე ჩქარი რა ქონდა სტატისტიკა რო დათვალეს, ხო? ეს ეს ძალიან ისეთ შედეგი ირლანდია ცნობილი არის ჩქარი რაკეთ. იმდენად მაგარი თამაში ჩავატარეთ, რომ ბოლოს რო წავაგეთ ძალიან დამწყდა, თან 24 ფაზა დავიცავეთ, 24 ფაზა. ბოლოს ხორბალაძე რო არ დამტრავებულიყო, შეიძლება კიდე დაგვეცვა რა. უბრალოდ მეტობაში დაგვედეს რა და ან ძალიან კმაყოფილი გამოვედი, როგორც გულშემატკივარ გუნდმა ითამაშა, თან ან ცენტრებმა ითამაშეს, კარგი თამაში. კი, მე ასეთი წაგება მიჩვენია ვერ მოგებას. კი. იმიტომ რომ როგორც იქნა ეს დომინანტი, ანუ ჩვენ უტევდით ჩვენი რაკი, ჩვენი ისა წაღება, მიძალებები, კარგი იყო, ანუ თან რაღაც ისე ძალიან არაპროგნოზირებადი კი არის ახალგაზრდული ისა ვერ გაიგებ რა, ვინ მის უკებს, ანუ იქ იტალიამ 40 გულა წააგო, მე ავსტრალიას მოუგო, მე ჩვენთან წააგო, ანუ რა ხდება, რაც
ძნელი პრობლემა, ძნელია პროგრესი გაკეთება. ხო, თან ანუ ერთი მომენტი მახსოვს კიდე, ოამ ორივე თამაში იყო ერთი ძალიან ისეთ საინტერესო კომბინაცია, რომელიც ალბათ მაინც ჩვენი ცოტა ნაკლები უნარების გამო ვერ დავასრულეთ, როდესაც დვალს მიაკ, მაგრა აუტიდან აღარ კიდე ესე პირ დარტყმებს აკეთებს აწყვეტილზე, ძალიან მაგრა მიაკ. ბურთსა ამაზე გვაქვს აგებული კომბინაცია, რომ რაკთან ხამჭელდემ შეუნელა და ანუ ცოტა ხრიჭოს აკეთებ, ანუ ჩვენ დრო დაგვიდე ირლანდია, მაგრამ ჩვენ ესე დაგვაკავეს და მე გავუქმეს და ჩვენ აი ძალიან ტექნიკურად ისე ანელებ ამ გადაფარვას, რომ იქ ხრიჭო ჩდება და მე 9 ნომერს პასი რო გააკვ, ყვაჭი უტრიალებს შიგნით და ყობაური რო ჭრის. ირლანდიასთანაც გავაკეთეთ და იტალიასთანაც გავაკეთეთ და ორივე ჯერ ძალიან მაგრად იმუშავა რა, ამ კომბინაციამ. დაგეგმილი კომბინაციები რაც იყო, მწვრთნელმა დაწერეს ეს, ავარჯიშეს და ორივე ჯერ მაგრად იმუშავა. უბრალოდ ვერც ერთი ვერ დავასრულეთ, ერთი მე ჩაგვიხურეს თუ წინ დაგვივარდა ყობაურმა რო ამოუგდო და მოთამაშა და მეორე ჯარი, ანუ იქ ყობაურს როგორ ქონდა იცი, რომ თა მაგარაცყვეტოს სიჩქარეში შედის, ძალიან კარგად შედის და არასწორ მხარეს წავიდა, იმიტომ რომ ბოლო მცველი რო დაება, აქეთ უკვე მოყვებოდა ლომიძე, მე იქ თაზე მეტრეველი და აქეთ მეტობა გქონდა ორკაციანი და უეჭველი ლელო იქნებოდა რა, მაგრამ აი ესეთი მომენტები რო იქნება ძალიან კარგი სანახავია რა და იმედია ეს რაღაცა უნარების საბავშვო ასაკიდან განვითარდება, რომ ესეთები დავასრულოთ, იმიტომ რომ არ არის ამის შექმნა მარტივი, ანუ ძალიან კომპლექსური კომბინაცია არის და გამიხარდა რომ ორჯერ იტალიასთან ზურ გამიმეორა ძალიან კარგი იყო. ხო, იტალიასაც შეეხება, იტალიას ნუ მოუგეთ ახლა დავჩაგრეთ, თამათ ვიწყი რომ იტალიასთან თუ არ უნდა წაგვეგო, აქ სხვაობა მეტი უნდა ყოფილიყო. კითხვა განსაკუთრებით მეორე ტაიმში ისე დავაჯექით, პირველი 20 ქულა ვერ ავიღეთ, მაგრამ ნუ აი ძალიან ბევრი მომენტი ქონდა. ნუ კარგი ა ვსთორე ბონუსით მოვიგეთ და ორი ყუთი, ანუ ძალიან მაჯობეთ, ორ სამი ყუთელი აი ეს. ბონები ყველაფერი. ხო, ანუ უბრალოდ აი სხვადასხვა ის ლელო და ბოლოს კაცოში ისე გამიხარდა, ყველაზე და დეგლელო გამიხარდა, იმიტომ რომ როგორც იქნა ვიღაცა შეტყდა და ისე დადო რა. ანუ აღარ იყო მე ხაინდრავას ლელოც მაგრა გამიხარდა. ხო, ხაინდრავას ხო ის კარგად გეტყვი რატო რა ის სულ რაღაც ლელოსთან სუ რაღაცა მიაჭერი, რაღაცა მე ან გადაჭეჭგოსილობ ჩერკინები შეტრევას, ან მე აიღე მეზალე აი რანომერმა ჩქარა გამოიტანა, აწყვეტილი ხაინდრავას შერბის და ესეთი მარტივი მაგრამ ეფექტური კომბინაციით დებთ ლელოს, რომელიც ხო ნუ გამიხარდა. ანუ საწოლებელი არ გახდა. ხო, და თან მაგას კარგად შესრულება უნდა და იდება და აი კარგად შევასრულეთ რა და იგივე თქმის იმაზეც ხა მესი. ხო, მე მესი ქვია სხვადასხვა საყაცლავაში. მესიმ რო ლელო დადო და შეტეხა, ხო, მან და სხვა მოლით შევკარეთ, ანუ მან მოლით რადგან ჩაგრავდით ესე დიდ ყურადღება წაიღეს მოლზე და 9 ნომერს არ ქონდა მანამდე შეტეული, სულ გაქონდა იქ დვალს და მოთამაშეებს ხაინდრავას ისე მიქონდათ, რომ ყურადღება ხონდა მიაქციო ამ მოთამაშეებს რა, იქ ხაინდრავა კიდგას და თელი ირლანდია რო ათრია, ხონდა მიაქციო და აი მაგაზია გადართული და აქეთ მოსაჩერებს თელი შერკინება და ამ დროს გააქ 9 ნომერს ეგეთი დრო რო შეტეხო და ძალიან კარგად იყნოსა ეს და მშვენიერი ლელო დადო რა. ორივე თამაში კიდე იცი რა მახსოვს, რომ ავსტრალიასთან ძალიან ცუდად მახსოვს ეს განახლებები, რომ სუიმეთ კენ ვურტუპიმაში რო უგდეთ, ხო აქ არც ერთი არ დაგურტყია, ცირეკიძემ უკვე ყველა კარგად ყველა საბრძოლო დაარტყა და ბევრიც მოვიპოვეთ, ანუ ესეც აღნიშნე მე ავსტრალიასთან თამაშს მე და აქ გამოსწორდა ეს ორივე თამაში და ესეც გამოგვადგა რა და ესეთ ანალიზს რო აკეთებენ და მე რა მოთამაშეებს შეუულიათ ამაზე მორგება კარგია, კარგად მუშაობს აშკარა ჩვენი საბრძოლო შტაბი. კი კარგი იყო მოკე, ძალიან შეეხოთ მოთამაშეებსაც და რატოა საინტერესო, ანუ რამდენიმე მოთამაშე ამ ნაკრებში გამოჩნდა ისეთ პოზიციებზე, რომლებიც თქო დეფიციტი გვაქვს, დავიწყოთ ესე იგი პირველია თქვა აუცილებლად ლაგვილავა. ლაგვილავა. ხო, აი როგორც იქნა რამდენ წლიანში შეშეშე. სამი თამაშია და აგრესიული მეორე ხაზელი. აგრესიული მეორე ხაზელი და გეთანხმები და თან როგორ იცი რომ აი მუშაობს იმაში 15 მეტრიანებს შორის. აუჩის კარგად ხდება სხვათა შორის და თელი თამაში მუშაობს 15 მეტრიანებს შორის და აკეთებს შავ სამუშაოს. აი ბურთი მიეცი და როდის იცი რომ კედელი რო უდგას წინ. დაეტაკე და 2 მეტრი მოგიქო. აი სულ ყველა მძიმე დაატაკება, არც ოფლოუს ფიქრობს, არც არაფერს, მაგრამ აი ხო, მოდა. კედელს აკუდება თელი ამი თამაშია, მგონი არც ერთხელ არ შეუცვლიათ. კედელს აკუდება და სუ ეფექტური არის რა. ანუ სუ ბურთი მიაქვს წინ. არც რაკში ჩადის, არც რაღაც პასუ შვებს, არაფერს არ აკეთებს, მაგრამ ამას აკეთებს და ძალიან ეფექტური. მე ახტოვანებულთა სამი თამაში, ასეთ მეტოქეებთან რო არც ერთი თამაში არ ჩააგდო და ამას პირწმინდა დასრულებს, ბრავო რა. ხო, ან და მანდ ისა აღსანიშნავი რომ მეორე ბიჭიც სულუკინძე, ისიც საკმაოდ კარგი მორაგვია, იმიტომ რომ ისიც მაღალია, დიდია და ისიც შევა დადგეს კარგი მოთამაშე. სამი მეორე ხაზელი ყო ხო ეს თამაშია, მაღლები არიან, აუჩხტებიან, მაინც აქვს ეს გაბარიტის შეხება, ხო. როგორ არა. კაი, მაგხრივ კიდე გამოყოფთი, რა თქმა უნდა, 12 ნომერზე ხაინდრავა, ეს კაი ბიჭია, და ისე სამშარიან მაგრაი თამაშია. იმალიტანესთან კაი, როცა პოსტო ბოდიცი აქტიური არის. შეათად მიქონა, უკვე მოედანი იყო ისეთი, რომ უფრო ჩაკეტილი თამაში წავიდა, მოლები უფრო მეტი რაღაცა მოკენალები დარტყმები და ხაზზე ნაკლებად გაქონდა ბურთი, მაგრამ ველო დადო უპირატესობები გააკეთა და კი. დას გამოყოფთ,
მე. დვალი ახაც რა არის პრობლემური? ნუ მესახალ, მაგრამ ძალიან მაგარი ბიჭი. აა პრობლემურებს თუ იწებ, კი, უბრალოდ მე ანუ მაგანაც სამე თამაში მგონია 4 წუთი თამაში და აი პირველ დარტყმას უე გაკეთებს. და მგონი ერთხელ დავარდა ბურთი თუ რაღაცა, ძალიან სტაბილურია, ძალიან მუშა, არ გადმიოქს ბურთი წინ და იცის როდის რაქნას რა და ძალიან დიდი შეფერილია. კაპიტანია კარგი, მომიძეს კარგია და აი ასე მომბობდი ცოტა ისეთ მოთამაშეებზე, არასტანდარტულ მოთამაშეებს რაც შეეხება, აი მეტრეოზე ვიტყოდი რა. დაუშვა მას შეცდომები, მაგრამ აი რაღაცებს გააკეთან. თა შეცდომები დაუშვა ძალიან დიდ მნიშვნელობას, შეცდომას რა დროს უშვებ? შეცდომას უშვებს იმიტომ რომ როცა ცდილობს რაღაცა არასტანდარტულის გაკეთებას. იქ რაღაც გაჭრა ისე ჩატეხა, ოფლოუდის მიშეყოლებაც და რაღაცა ისეთი ტაიმინგით, ან რაღაც ისეთი სკეთებისაც შეება, რაც არასტანდარტულია და რაც თუ გავიდა, ძიცარგებას მოგიტანს. პლუს განაცხადო კარგი ეპიზოდები შეგვიძლია თქვა, მაგაც აიყო, ანუ მოგეთ დიდაჭი ახლა გამორჩეულიყო წეს ძანდა საუკეთესო იყო თავის. ის მაგას უახსენებით რომ იმედია 20 წლებში გამოგა. ხოდა ანუ მე მანდ კითხვა იყო რა, ანუ ამ დონეზე თუ ითამაშებ და კარგად. თამაშებ თქვა რომ ამ ბიჭმა ითამაშა. კი, გეთანხმები, არიან სხვა გამორჩეული მოთამაშეების, მაგალითად ჭედლიძე 3 ნომერი ძალიან კარგი იყო, სულვაშვილი მე 3 ხაზელი პირველ თამაში ძალიან კარგი იყო და კიდე სხვაებიც არიან, კობაური იყო მაგარი ეფექტური. ხო, მაგრამ აი რაღაც ბოლო გაწოდებას ვერ იღებს თითქოს სწორად. ხო, მაგრამ ძალიან მუშა არის და ჩქარია და ეფექტური იყო ნამდვილად და სხვა მოთამაშეებიც არიან, ახლა ყველას ალბათ ვერ გავიხსენებ, მაგრამ ხო აი მესის ლელო გამო. ხო, მესის ლელო. ნახო და ხო, მაგრამ აი კიდა თუ არა სადაც გიჭირს თქვა აი მეორე ხაზი და 912-ზე. ეგეთ მოთამაშეები როცა იჩენენ თავს უფრო გამახსოვდება რა. თორე გუნდი ძალიან კარგად მუშაობს. ყველა მოთამაშე უდიდეს წვლილს შეაქვს, იმიტომ რომ ჩვენ რო აი ირლანდიას და იტალიას უგებთ და შანსი გქონდა და კი არა და უნდა გავსულიყავით ნახევარფინალში, ხო? ეს სამსახურო შტაბის და მოთამაშეების უდიდეს დამსხურებას თან ყველასი. თუ ეს აწყობილი გუნდი არ ვართ, სხვანაირად არ გვაქვს ამ შანსი, იმიტომ რომ უნარებით და რაღაცა ერთ-ერთზე შეიძლება ბევრი გუნდი გჯობია რა. კი ბატონო, ხო, მოგეთ ცოტა გაგვეწელა. ფიჯის მოთამაშეებით მოგეთ მოგვიწია, არ გავგიმართლა მე-19 დაგვის თამაში და ფიჯის რა თქმა უნდა მოუგოთ. ხო, ძნელი ახი ძიმე ჯგუფშიც იყო ფიჯი და ცოტა გვიჭი ჩვენ მაგათ თამაში, თუნდაც რო გახსოვს 2019-ში გაგვიჭირდა, მაგრამ მე მგონი წელს ფიჯი არა ისეთი კარგი გუნდი როგორც წინა წლებში იყო, ასე რომ რა თქმა უნდა ველოდებით რომ მოვიგებთ. ხო, მე მაგას ფიქრობ, მაგრამ ხა სიმართლე გითხრა, აფრიკაშიო ჩატარდა მეორეჯერ, ხო, ცალკე პრობლემაა, იმიტომ რომ სუწვი მასო თამაშების გადადება და ამ შემდეგ რა, იმედი ახლა ჩატარებენ აფრიკაში ამ პერიოდში. მაგრამ რა მოხდა, რომ ჩვენ დიდი ალბათობით უნდა შეხვედრილიყავით უკვე ესპანეთს, იმიტომ რომ 60-ზე მეტი ქულით თუ მოიგებდა ზელანდია, გვეწოდა ესპანეთთან შეხვედრა. და ნუ პირველ ტაიმი მოიგეს 30 მეტი ქულით რა. და უბრალოდ პირველ ტაიმის მერე შეწყდა თამაში. ხო, არა, მაგას ამშვენებს. მე ანუ იმის თქვა, იმიტომ რომ მერჩივნა ესპანეთი. არა, არა, ფიჯის დამარცხება მერჩივნია, იმიტომ რომ ვერუგებთ მაგათ და ხალხი გალუში მაინც მოუგოთ. ეგ კი ბატონო, მაგრამ ანუ ესპანეთი პრო მარტივი მეტოქად მიმაჩნდა ჩვენთვის რა. ფიჯელებს მაინც აქვთ რა ინდივიდუალურად რაღაცა უკეთეს მოთამაშეები არიან, უფრო სახიფათ შეტევა აქვთ, მაგრამ ფიქრობ რომ წესით და რიგით მიუხედავად იმისა რომ ალბათ როტაცია მოგვიწევს, მაინც თავისუფლად უნდა დავაკავოთ. რა გონი არ იქნება რა როტაციაში. შოიქ ვინც დაასვენეს თქვა შეება იმასთან და თქვა ის ტრამვაიბული იმის იყო გერგე და რაღაცები და რა თქმა უნდა არანაირი როტაცია არ იქნება. მე მაგალითად აი ველი რო თქვა ლაგულაოს კამზე გადასვენს მაგალითად. არა, არა. აუ რთული არ არის 4 თამაში ჩატარება 20 დღეში? არა, არა. ამდენად შანსი არ აქვს პლეიოფის თამაში, მაგ თამაში წაგება არ შეიძლება და უბრალოდ იმაზე გავთქვა რომ 4 თამაში გაკაჩავენ ეს ბიჭები. ხო, დიდი იმედი მაქვს. ანუ მაგას უძახს რომ აღდგენა ინტერვიუში თქვა ლადომ რომ ვარჯიშის ინტენსივობას დაუკელითო, იმიტომ რომ ალბათ ზუსტად იმიტომ რომ გაკაჩონ და ანუ ამისთვის არის რა. შეიძლება არ ვიცი ხა შეუძლებელია არ იყოს გუნდი დაღლილი თქვა, როცა 3 თამაში თამაში 4 წუთი, მაგრამ იმედია ესე ვიტყოდე გვეყოფეს ფიჯისთან. ფიჯისთან ეს პეთო ახ მაინც უფრო უშანსოდიყვენ და უფრო გადაახალისებს გუნდები. მაგრამ რა არის ის რომ ფიჯის თუ მოგებელი ესე ვიტალეს ხდები. ახლა 100 ზამე. ანუ ეს მოკე 12 გუნდიანი. გინდა ეს სოფლიო ჩემპიონატი, გინდა ეს 7 კაცაში რომ გააკეთოს 12 გუნდიანები. ანუ მარაზმია რა, ანუ ყველაფერი რაღაცა სულ საანგარიშოა, სულ ის არის. მარტივია რა გააკეთონ 16 გუნდამდე სოფლიო და 2 გუნდი გავარნა, 2 გუნდი ამოსვლა. 16 გუნდიანი. კი, თან აშკარად არის აქ, აქ აშკარად არის რესურსი. ანუ ამ სოფლიოზე ვერ იყო შოტლანდია, ვერ იყო იაპონია, ამერიკა კაიგუნდია, ხოს ამერიკას კაიგუნდი ყავს, მაგად გარდა კიდე მე ვთქვათ ნიდერლანდებს და პორტუგალიებს საკმაოდ ადეკვატური 20-მდელები ყავთ და ნებისმიერ დროს შეუძლია რა თქმა უნდა ითამაშონ. ხო, და არც ეს იქნება მე საანგარიშო კალკულატორით, რა ვიცი, საუკეთესო მე-3, საუკეთესო მე-7, ანუ დაღლელია რა. ხო, თან ახლა რაც არ უნდა ადგილზე გახვდა, მაინც თული გუნდი ხვდება საქართველოს. ვერ გაიგე, აი როგორ ტურნირია, იცი? ერთი ნაბიჯია, პლეი
გასვლასა და რა ვიცი ერთი პატარა შევადის იყოს მეორე პატარა ნაბიჯიროში გამოჩნდა მე-12-ით რაღაცა სრულელი არა მოკეთეს 12 ან იდეალური სისტემა არ ყოფილა ცოტა დაგაგებული ეს და 16 გუნდი არის იდეალური ამაზე ვფიქრობ რომ ანუ ჩვენ და თქვა რაღაცა რაგბი ევროპამდე რაღაცა რაღაცნაირად იმუშავოს ეს გაზდევნოს რა სოფიო ფულის ამავე ალბათ მაგრამ რა ვიცი ხო იმიტომ რომ პერიოდი არის და ერთადერთი იზრდება 4-ით მეტი გუნდი ყავს შესანახი რა მაგრამ ნუ ეხა თუ დიდ სოფლიოზე მიიღეს ეგ გადაწყვეტილება და რაგბის გაზდა შეიძლება მოყვეს კი ა ესეც რაღაცნაირად უნდა გავატანინოთ ეს არ ვიცი იმიტომ რომ ბევრად უფრო ლოგიკური იქნება ტურნირის ფორმატი ჩვენსთან მეორე ბევრად უფრო მშვიდად ვიქნებით როგორც მინიმუმ გავარნა უკვე ძალიან წარმოუდგენელი იქნება ჩვენი და უფრო მეტად შეგვეძლება მეტი რისკის აღება იმიტომ რომ ეხა რთულია მაგრამ ძალიან კარგად ვართმევთ თავს მეც კარგი მოკლედ შევეხოთ ახლა ძალიან გზელი გამოვიდა გადაცემა მოკლედ შევეხოთ ახლა ისეთ ფაქტებს ნუ დაიწყო სამხრეთის სერიები ზელანდია ინგლისით დაიწყოთ როგორ გითხრათ ახლა ზელანდიაზე უკვე ისე შემინდა თქვა რომ ოფიციალურად გაფორმდა რომ ზელანდია უკვე აღარ არის ძლიერებში ყველაზე დიდი ზელანდია არის ძლიერებში ერთ-ერთი აი ეს უკვე დადასტურებულია ბევრი საშუალო ზონის მოთამაშე ყავთ რომელიც სოფლიოში ვერ შევლენ საუკეთესოებში ხო და არ უშველის ანუ კარგი გუნდია მაინც ხო არა ძლიერებში ერთ-ერთი საუკეთესო მაგრამ ის აღარა რაც ადრე იყო რომ ძლიერებში ზელანდიაზე მოთროი ხო რაღაც ერთ-ერთი ფავორიტი მაგრამ ხო ის აღარა ხო ის აღარ არის ის აღარ არის არც მოთამაშეები ყავთ და რა თქმა უნდა ამას ვერც სკოტ რობერსონი უშველის განვიცხულია ესე იქნება რა ანუ ხან წააგენენ ხან ალბათ ფუხშად მოიგებენ მაგრამ ნუ ესე იქნება რა იმიტომ რომ მოთამაშე ხო გინდა დღემდე ვერ გაუძდიათ კიდე ლინეთ ბრაუნი ყავთ რამდენიმე ხა ისეთი მოთამაშეა რა ვიცი ხა როგორ გითხრა რა ვიცი პოში იქნებოდა მესამე ხაზელი რა ვიცი რაღაც ეგეთი მოთამაშე ყავთ რა საიდან როგორ და ხედავთ რა იწვალეს ინგლისთან რა თქმა უნდა ხა ეს ახალი დაწყებული როგორც რა ვერაფერს ვერ შეცვლის განვიცხული ანუ კი რა თქმა უნდა შევა მოიგოს იქ რა ვიცი ჩემპიონშიპი რაღაც მაგრამ იქნება ჭიდაობაში რა ის დომინანტი ზელანდია აღარ დაბრუნდება სამწუხაროდ ყოველ შემთხვევაში ახლო მომავალში ახლო მომავალში რა თქმა უნდა ხა მე ახთ რა ვიცი მეორე ტესტს ველოდებით პირველი სხვა შორის ამაშამენ საჯა ძალიან ესე დრამატულად დაასრულა ყარაჩოღლურად ერთი ჯერ ვაიქ ერთი ჯერ მაგე წაი სახშიო ხო შევხედეთ ხა მეორე თამაში კიდე რა იქნება რა მაგრამ ხო არა რა თქმა უნდა გავიმეორებ რა ანუ კარგი გუნდია კი ბა როგორც სოფლიოზე იყო ძიებ ერთ-ერთ ფავორიტი კი ბატონო შეძლო ჩემპიონობა მაგრამ რა თქმა უნდა ეს გუნდი არ იყო დომინანტი ხო სოფლიო ტასზე ესე იქნება რაღაც რაღაც კონკრეტულ თამაშს მოიგებენ რაღაცებს წააგებ მეორე აფრიკა ირლანდია ხო ნუ ანუ ნორ ჩეხვა რა ვიცი რა ეგ აი თამაში იყო ეს კი ხო სხვა შეიძლება ანუ რაღაც უფრო მოველოდი რომ აფრიკა უფრო მარტივად მოუგებდა სიმართლე ხო არ ვიცი. ან რო დავინახო გიფსონ პარკი არისო, 15 არისო და რაღაც რამდენი მოთამაშეა კროლი ახალი 10 ნომერი არის მაინც და გასვლაზე თან ასაკეს რო შეხედავ შემადგენლობის ხო ეს გუნდი რომელსაც ორი მსოფლიო მოიგო სამხრეთ აფრიკა. ხო, მაგრამ უკვე ბებე გადაბრებული ყავთ რა. და რაღაცა მაინც თითქოს თავიდან კიდე პრო მარტივად მიყავდათ საქმე, მაგრამ ბიჭო ძაღლი გუნდია რაღაცნაირი რა იქ. აი ეს ხო შეკინემა კლავენ, მაგრამ ეს თებზე წავთ ყობი მისეთ ილო გამოიღო ეხლა ისეთ დადო და აბა აბა მე იმაზე ახალ სოფლიოს აბუთი და თაზე კიდე იმან უდადო ინგლისთან რაღაც ასწაულ ფეხს მოძობ და ხო ანუ რაღაცა მაინც ამ ფრთებსაც იყენებენ რა მაგათ დაგეშილობას და ხო მოკე ჯანზიარიან იგებენ მაგრამ ხო იქ რაღაცა ლოუმ შეცდომები დაუშვა თან კაი მომენტები შექმნა ხა მაინც იმაში რა ხო ლოუ ეგეთი ირლანდია ძალიან მაგარი ვათავაშია ძალიან მაგარი ძალიან მაგარი ეგა ლოუ სტილი ეგ არის შეცდომებს უშვებს მაგრამ იმდეს აკეთებს და რა თავარია ლოუ ირლანდიის ნაკრები ბევრად გაამრავალფეროვნა. კი. ზოგადად ანუ ცოტა X ფაქტორი შეიძლება. X ფაქტორი შეიძლება. თორე ირლანდიის დანარჩენი თითქოს უმეტ ნაკრებად ყველაფერი ქონდა ეგ აკლდა. აი ირლანდია როგორი ნაკრებია, როგორც ახალგაზრდა თუ დაუდგებ შენ კონტაქტში, ძალიან უჭით მე რაღაც შემოთავაზება. ძალიან საინტერესო კიდე რა მოხდა, რას ერასმუსი აგზელებს იმას, რა ქვია, უცნაურ რაღაცებს და ექვსი მოთამაშე ერთად რო შემოყარა მორკენალები და იმაშება, რა აი რაღაცნაირად თამაშობს და თამაში სად მოიგეს ხო რეალურად, რომ M6-მა დასვენებულა მორკენალმა ერთად გუნდურად რო მოვიდა გუნდურად მიეწვა და შეიტანა ირლანდია თავის საჯარიმო ლელოში რაც ამ დონეზე მე არ მან დარი კიდე რაღაც არის რა იცი ეს 6 ერთად რო შემოდია თან რაღაც რაღაცნაირად ნუ რა ვიცი ამდენი რომ დრამატულად რაღაცა 6 თეთრი ბურიო შემოდის ერთად თასნაიმანი რო არის ხო ანუ შიშით შემოავს გამიჯერა ხო შევე შემოიღო თქვა ნაცინაცი მაგრამ აი რაღაცა ფსიქოლოგიური სიც არის აი წამოიგინე აი როგორ რა მაგაც ახლა შეიძლება იყოს ირლანდიელი და თამაში მიდის და ანუ წინა აფრიკა და შენ რაღაცა ცდილობ რომ რაღაცა წამო მოიცი
როცა და ამ დროს 6 ტიპი შე 6 ბური შემოდის ერთად, ხო? ნუ შევახი ვიღაცა ის იყოს პირობიტად ამ შოუს ხე 1-2 თქვა. არაბული, მარა. რაღაცა მონსტრი თან გვარებია ისეთი, აუ ხო ხა ეს ხო მოქმედებს რა. თუ უთხამს რა, ბევრი რაღაცები ეგეთ რაღაცები აქვს ასის. სამამაო იტალიას, მე ძალიან გამიხარდა რომ რუმინეთმა მოუგავ შენ ამერიკას. ამერიკის დრომოა მალე. ოღონდ მაგ ჯერას ხაჩორის, მაგრამ რავი ვეღარ მოვიდა და აუცილებლად უნდა ვახსოვთ რომ ჩვენმა მომავალმა მეტოქემ იაპონიამ 26-14 დაამარცხა მაორი ოლბლექსი. ჰაილაითები ნახე. მაორი ოლბლექსი კაი გუნდი ყავს. იაპონიას კლასიკურად ის გუნდი ყავს რაც საკამდე ყავდა სტილში. რას უნდა მოველოდოთ ჩვენი მომავალი მეტოქესგან არ ვიცი, იმიტომ რომ აი ეს ზახარია. რა ვიცი რა სოფლიოზე ითამაშე რასაც ბოლო აი 10 წელი თამაშე იგივე თამაში იქნება. ხო რა და ჩვენ შევხედავთ რა ნუ ეს რაღაცა იმას ვერ გავაკეთებ რას უნდა ველოდე, იმიტომ რომ ჩვენ ახალი გუნდი ვართ ისიც მედი მივიდა და თავის რაღაცებს ჩახუჭჭებს, მაგრამ ხო ხა დონით სახში თამაშობენ თან ჩვენზე. ფავორიტი რა თქმა უნდა. ხო მაგალ გუნდი ფავორიტია, მაგრამ სიმართლე გითხრა რომ მოგოთ არ გამიკვირდება საერთოდ და მაინც იმოლოდინ თან ამ თამაშს მიმართ რომ ჩვენ მოგება შეგვიძლია და უკეთესი უნდა უკეთესად მოვითამაშო. თავარი ეგ არის რომ ასე პატარა პროგრესი მაინც დავინახოთ და მოკეთ იმედი გვაქვს რომ რა თქმა უნდა მაგას ახლა პატარა იმედი რომ იქნება მოვიგოთ. კი, კი, მე საერთოდ არ უმედო. ეს თამაში იქნება შაბათს 2-ზე. კვირას უკვე გელოდება ახალგაზრდა. კი, ფიჯისთან. და აი შაბათ კვირა უკვე მოკლეს და იმედია ორივე თამაში გამარჯვებულები გამოვალთ. სულ ეს არის სხვა თემებზე შეგვიძლია რაღაცებს უკვე საუბრო, მაგრამ აღარ არის საჭირო და შემდეგ კვირაში დავბრუნდებით. იმედია ორი გამარჯვება. კარგად ზამთრობთ.